დილა მშვიდობის და კაი გამარჯობა ყველას. საქართველოში და მის დედაქალაქში რაც უკვე 8 საათი სრულდება, 3 წუთი უკრია. ვიწყებთ საქმიან დილას და მთელი დღის განმავლობაში ტელევიზიის ეთერში შემოგთავაზებთ სიახლეებს. ამ 13 სექტემბერს მოხდარი მოვლენების ირგვლივ ბიზნესსა და ეკონომიკაზე ცხადია. ერთ-ერთ უმთავრეს თემას უბრუნდებით, რომელიც ჩვენი მოსაზრებით ბოლო პერიოდში შედგა, საუბარია საერთაშორისო სააგენტო საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო კომპანია უკაცრავად Moody's-ზე, რომელმაც საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BA3-დან BA2-მდე გაუმჯობესა. ხოლო მდგომარეობა კვლავ სტაბილურით შეაფასა. სარეიტინგო კომპანიამ ქვეყნის სუვერენული საკრედიტო რეიტინგი ბოლოს, ანუ საუბარია BA3 2010 წლის ოქტომბერში გაუმჯობესა. და ხოლმე 7 წლის წინ და სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკამ და ინსტიტუციებმა 2014 წელს დაწყებული რეგიონალური ეკონომიკური შოკების პარალელურად მდგრადობა აჩვენეს. ამასთან Moody's ელოდება, რომ ეკონომიკური რეფორმები, რომელსაც სავალუტო ფონდი უჭერს მხარს, შეამსუბუქებს იმ საკრედიტო სისუსტეებს, რომელიც ქვეყანას აქვს Moody's რეიტინგის შეზღუდვის ფაქტორებად საბანკო სექტორებსა. და საგარეო რისკებს ასახელებს, სამწუხაროდ ეს უდაოდ პოზიტიურად წინ გადადგმული ნაბიჯი საკმარისი არ გახლავთ investment grade-ზე, ანუ საკრედიტო რეიტინგის იმ დონეზე, რომ გავიდეთ, სადაც რისკები ინვესტორისთვის მინიმალურია, სამწუხაროდ ამ ტემპით საკმაოდ გრძელი გზაა. ჯერ BA1-ის აღება დაგვჭირდება და მხოლოდ ამის შემდეგ დავახცევთ თავს იმ შეფასებას, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ტოვებს ინვესტორებისათვის რისკების შემცველ გარემოს, ასე რომ სამუშაო უამრავი გვაქვს და თან ტემპში. სარეიტინგო სააგენტო პარალელურად აღნიშნავს, რომ 2014-16 წლებში, როდესაც რეგიონი მნიშვნელოვან ეკონომიკურ, ფინანსურ და სავალუტო შოკებს განიცდიდა, მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 3.5%-ის ფარგლებში იყო. საქართველოს მეზობელი ბევრი ქვეყანა კი რეცესიაში გახლდათ, ან საკმაოდ ახლოს იყო რეცესიულ პროცესებთან. ამ წლებში ვციტირებ Moody's-ის ამონარიდს, საქართველოს ეკონომიკურ მდგრადობაზე გავლენა იქონია ეფექტურმა მაკროეკონომიკურმა პოლიტიკამ და ძლიერმა საბანკო ზედამხედველობა, რამაც ბანკებს საშუალება მისცათ ეკონომიკის დაფინანსება გაეგრძელებინათ. სამომავლოდ ველით, რომ საქართველოს ეკონომიკა გაძლიერებას განაგრძობს, აღნიშნავს Moody's და დასძენს, რომ ამ პროცესში საჭიროა ეკონომიკის დივერსიფიცირება, მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებებით. სარეიტინგო სააგენტო აქვე აღნიშნავს, რომ DCFTA-ის შეთანხმება ერთის მხრივ საშუალებას მისცემს საქართველოს გაზარდოს კონკურენტუნარიანობა, მეორეს მხრივ გაიუმჯობესოს პროდუქციის ხარისხი, განათლების სისტემა და ასევე შრომის კოდექსი. გარდა ამისა, თავის შეფასებაში Moody's ჩინეთთან და თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის დადებით მხარეებზე უსვამს ხაზს. ეს კვლავ ციტირებ, ეს ქმედებები დაეხმარება ქვეყანას FDI GDP-ის 10%-იანთან მიახლოს, ამასთან გაზარდოს ექსპორტი და ეკონომიკური ზრდა საშუალო ვადიან პერსპექტივაში განმარტავს სარეიტინგო სააგენტო. მიუხედავად ამისა, სააგენტო აღნიშნავს, რომ მთავარი საკრედიტო სისუსტეები, ეს გახლავთ საბანკო სექტორი და საგარეო რისკი და ეს კვლავ რჩება. Moody's დადებითად აფასებს საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის დაწყებას და აღნიშნავს, რომ ის ხელშეუწყობს სტრუქტურული რეფორმების გატარებას და ინკლუზიურ ზრდას. Moody's-ის რეპორტში არის, რომ ფისკალური და საპენსიო რეფორმა საქართველოში დანაზოგების შექმნას შეუწყობს ხელს და ასევე შეამცირებს გარე დაფინანსების საჭიროებას შედარებით გრძელვადიან პერიოდში. მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში კი რეიტინგის შემზღუდავ ფაქტორად დარჩება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, საკრედიტო სისუსტე დარჩება საბანკო სექტორის რისკი, რაზეც გავლენას ახდენს მაღალი დოლარიზაცია. კვლავ ამონარიდი, ზუსტად გრაფიკა არის თქვენს ეკრანებზე, მიუხედავად ლარიზაციის შედეგად მიღწეული პროგრესისა, მომავალ გაუმჯობესებას გარკვეული დრო დასჭირდება. აღნიშნავს და ადასტურებს Moody's-ი, სააგენტო როგორც საქართველოში, ასევე რეგიონის გეოპოლიტიკურ სიტუაციაში შედარებით სტაბილურ ვითარებას ელის, რაც ეკონომიკურ და ფისკალურ რეფორმებს შეუწყობს ხელს. რეიტინგის შემზღუდავ ფაქტორები კი სახელდება გაურკვევლობა ისეთ სფეროებში, როგორიც არის გადახდის უუნარობის შესახებ კანონი, მიწის რეგისტრაცია და პროფესიული განათლების სისტემის განვითარება.
რომელმაც კვალიფიციური მუშახელის მიწოდება უნდა უზრუნველყოს ბაზარზე. ჯამში ხა თავმოყრის თვალსაზრისით ძირითადი ამონარიდები მუდისის გზავნილებიდან ეს გახლავთ და პრინციპში მე მგონი ამომწურავათაც თუ რაიმე არის ჩვენ ზადავართ ცხადია კომენტარებისთვის ისევე როგორც სხვა ნებისმიერ თემაზე. ეხლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, როგორც იქნა გადაწყდა და შეთანხმდნენ კიდეც და გაირგვა ბოლოს და აღიარეს, აღმოხდათ, რომ პეკინის გამზირი ცალმხრივი იქნება. თბილისის მერიის კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსის განცხადებით, კვირის ბოლოს სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდება და შაბათ-კვირას ქუჩას საბოლოოდ შესაბამისად დახაზავენ. 18 სექტემბრისთვის პეკინის გამზირი მთლიანად განახლებული იქნება. აი, რაც შეეხება გამწვანების სამუშაოებს, იგი სავარაუდოდ თვის ბოლომდე გაგრძელდება, რის შემდეგაც პეკინის გამზირი ქუჩა ახალ სახეს მიიღებს. აი, პეკინის გამზირზე კი ცალმხრივად მოძრაობის გამო სატრანსპორტო მოძრაობის გეგმა გარკვეულწილად შეიცვლება. გაგარინის მოედნიდან ტრანსპორტი ბესიკის ქუჩით ყაზბეგის გამზირზე მოხდება, საიდანაც შემდეგ პეკინზე იმოძრავებენ. ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები პეკინის ქუჩაზე ორმხრივად იმოძრავებენ. მოეწყობა ეგრეთ წოდებული ბასლაინი, ანუ ავტობუსის გასასვლელი. შესაბამისად მუნიციპალური ტრანსპორტი ამ ქუჩაზე ორმხრივად იმოძრავებს. ორმხრივი იქნება გადაადგილება მუნიციპალური ტრანსპორტისთვის კოსტავა-შარტავას ქუჩებზეც. აი ამ გადაადგილებისას მუნიციპალური ტრანსპორტის წარმომადგენლები წესებსაც თუ დაიცავენ, იქნება გადასარევი, იმიტომ რომ გადაავლო თვალი რამდენიმე და საკმაოდ მომრავლებულ ათეულობით ან ასეულობით მძღოლს თბილისში, ავანგარდში არიან სწორედ მუნიციპალური ტრანსპორტის წარმომადგენლები მოძრაობის წესების დაცვის დარღვევის თვალსაზრისით. მოკლედ, ყველაზე საინტერესო გუშინ რაც კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის განმარტებიდან იყო, დაუბრუნდეთ პეკინის გამზირს. თბილისის მერიის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მის სინქრონში მოვისმინოთ. იყო გამოკითხული როგორც პეკინის გამზირზე მოძრავი მანქანების ძღოლები, ასევე მოსახლეობა, ასევე ვინც ბიზნეს საქმიანობით არის დაკავებული იმათი მოსაზრებებით და ჩვენ დაახლოებით 70%-ზე მეტი სრული ხარდაჭერა მივიღეთ მოსახლეობისგან. Ну, ცხადია, ხა მოსახლეობის განწყობები ანგარიშგასაწევია. თქვენთვისაც და იმავე მოსახლეობისთვისაც 70%-ში ხვდებიან თუ არა დაანჩენი 30%-ის, ანუ შედეგი ვნახოთ ახლა რეალურად როგორი იქნება. არ ვიცი უშველის თუ არა პეკინის გაცალმხრივება თბილისის შუაგულში საცობების პრობლემას. ღმერთმა ქნას დაუშველოს. ღმერთის ამარა იმიტომ ვრჩებით, რომ აქ მაინც დაგეგმა შესრულების და გადაწყვეტილების პასუხისმგებლობის აღების საკითხია უფრო მნიშვნელოვანი, მით უმეტეს რომ ზუსტი პასუხი დიდი ალბათობით არც თავად თბილისის მერიაში იძლევა. იქნება პირველ რიგში მინდა აღნიშნო სატესტო რეჟიმი, მაგრამ ბასლაინი აუცილებლად დარჩება და იქნება, თუ ვინც შეიცვალოს შემდგომში ჩვენი გადაწყვეტილება, მაგრამ დანარჩენი იქნება სატესტო რეჟიმი. რომ არ გაამართლოს სატესტო რეჟიმმა, მერე რა შევა? ამის შემდგომ დაუბრუნდებით იგივე მოძრაობას, რაც იყო. იგივე მოძრაობას, ანუ კარგად შემჭიდროებული პეკინის გამზირი, რომელიც მოეწყო სრულად ცალმხრივზე, კვლავ უნდა გავაფართოვოთ, კვლავ უნდა დაუბრუნდეთ ძველს იმ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი მოკლედ ეს კინოს ნანახი გვაქვს. მოდი ჩვენ დაველოდებით და მერე დავითვლით რა დაგვიჯდა რამდენიმე თვე პეკინზე მოძრაობის გატესტვა. პეკინისგან განსხვავებით ნაკლებ ნებათაღელვას იწვევს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, გაცილებით მეტი აქვს მოწონების კოეფიციენტი, თუ ეს შევაფასებთ მეტროსადგურ თავისუფლების ახალი ამოსასვლელის ამოქმედებას და მის ამ შემთხვევაში ვარაუდობ ფაქტს, რომ სავაჭრო ცენტრი გალერეა თბილისი, რომლის მშენებლობაც უახლოეს პერიოდში დასრულდება, მეტროსადგურ თავისუფლების მოედანს დაუკავშირდება. გალერეა თბილისის ინფორმაციით, სამშენებლო სამუშაოების დასრულების შემდეგ სავაჭრო ცენტრში ამბობენ, რომ თავისუფლების მეტროს გასასვლელი ექნება როგორც ქუჩისკენ, ასევე თავად სავაჭრო ცენტრში. მათივე ცნობით, სავაჭრო ცენტრის სამუშაოები ბოლო ეტაპზეა. ხოლო გალერეა თბილისი კი შემოდგომაზე დათქმულ ვადებში და დროში გაიხსნება, როგორც ამას მისი მესვეურები ანონსებდნენ. ძალიან ბევრი ბრენდით და დარწმუნებული ვარ, საკმაოდ სერიოზული ტრაფიკი იქნება
ანუ ნაკადი მომხმარებლებისა დილადრიან მეპატიება პერიოდულად სლენგი. პეკინის გამზირს და თბილისის მერიაში მიღებულ გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ მაინც დაუბრუნდებით ჩვენ სტუმრებთან ერთად დღეს დღევანდელ საქმიან დილაში კიდევ ბევრი საინტერესო თემა და რესპონდენტი გელით. მედია საქართველოს 13 სექტემბერს საქმიანად იწყებს ზურაბ ხონელიძესთან, დაჩი ჭოლაძესთან და ზაალ გაჩეჩილაძესთან ერთად. ზაზა აფაშიძე და ბექა ბაციკაძე ზურაბ ბოქოლიშვილს მასპინძლობენ. იბაჭყონია სტუმარი სოლომონ ნავდარაშვილი, ჯეო ჰოლდინგის დირექტორია. მასპინძლობთ ეკავალიაშვილს, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარეს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. სატელევიზიო სეზონს ჩვენი თანაზამყვანები თანდათან შედარებით უნეტებით, მაგრამ უერთდებიან გუშინ არჩეულებრივმა მაიასი და მოინწენ ბარსელონა ტურიზმის აღმასრულებელ დირექტორთან. სუპერ საინტერესო ინტერვიუ შემოგთავაზა. ბევრში დაეთანხმებოდით ჩვენს რესპონდენტს კერძო ბიზნესთან დიალოგის აუცილებლობის ნაწილში განვითარების გეგმის გრძელვადიან ხედვის აუცილებლობაში და ცხადია იმ საქებარ სიტყვებსაც სიამოვნებით მიიღებდით თბილისთან დაკავშირებით, რაც მან ნამდვილად არ დაიშურა. ტურიზმი საქართველოსთვის ნამდვილად საინტერესო და საკმაოდ შემოსავლიანი მიმართულებაა მსოფლიო ჭრილშიც და არც მსოფლიოს ჭრილშიც ამ ნაწილში გამოვაკლდებით. არც ანალაპიაშვილს მოვისაკლისებთ, რომელიც ამ და სხვა თემებზე დილიდან შევამეხიდება. ანა დილამშვიდობის და ბედნიერ დღეს გიწურებ. დილამშვიდობის გიორგი, წარმატებას გისურვებ და უსურვებ ჩვენს მაყურებელს. სიამოვნებით გაგაცნობთ ანგარიშს, რომელიც მსოფლიო ეკონომიკისა და ტურიზმის საბჭომ გამოაქვეყნა. ორგანიზაცია უკვე 25 წელია მსოფლიოს 185 ქვეყნის ეკონომიკაზე ტურიზმის გავლენას სხვადასხვა ინდიკატორის მიხედვით აფასებს და ბოლო მათგანის მონაცემებს უნდა გადავხედოთ. საბჭო პროგნოზს აკეთებს როგორც მიმდინარე წლისთვის, ასევე გრძელვადიანი პერიოდისთვის. ამ წლის პროგნოზით კი საქართველოს GDP-ში მოგზაურების ტურიზმის პირდაპირი კონტრიბუცია 10.6% არის გაზრდილი, გასულ წელს ეს მაჩვენებელი 8.1% იყო. ამავე ანგარიშის თანახმად გასულ წელს ქვეყანაში დასაქმებულების 6.8% მოდიოდა ტურიზმის სფეროზე. აი 2017 წლის პროგნოზი უკვე 9.2%-ს აღწევს. რაც შეეხება საქართველოს პოზიციებს მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან შედარებით, ტურიზმის სფეროს კონტრიბუციის მიხედვით GDP-ში 2016 წელს საქართველოს მსოფლიოში იყო 99 ადგილზე, ანუ 1.2 მილიარდი დოლარით. თურქეთი მე-14 პოზიციას იკავებდა, ჩვენი მეზობელი ქვეყანა, რუსეთი 23-ს, ირანი 34-ს, რუმინეთი 70-ს, ბულგარეთი 93 ადგილზე იყო, აზერბაიჯანი 92-ზე და უკრაინა 93-ზე. სომხეთს კი 135 პოზიცია ეკავა. ასეგებია. ამასობაში ეკონომიკისა და ტურიზმის მსოფლიო საბჭო აღნიშნავს, რომ ტურიზმისა და მოგზაურობის პირდაპირი გავლენა საქართველოს მთლიანში და პროდუქტში 2016 წელს 8.1% გახდათ. ამ მაჩვენებლით საქართველოს 185 ქვეყანას შორის 32 ადგილს იკავებს. თურქეთისთვის ეს მაჩვენებელი 4.1%-ია და ქვეყანა 73 ადგილს იკავებს. რუსეთი 178 ადგილზეა, რადგან შეფარდება GDP-ში 1.3%-ია, სულ რაღაც. უკრაინა 1.5% და 172 ადგილზეა. მთლიანში და პროდუქტში ტურიზმისა და მოგზაურობის პირდაპირი კონტრიბუცია ასახავს ეკონომიკურ აქტივობას, რომელსაც ქმნიან სასტუმროები, ტურისტული ორგანიზაციები, ავიაკომპანიები, სამგზავრო საშუალებები, რესტორნები და ტურიზმის შემადგენელი სხვა ტიპის ინფრასტრუქტურა. მსოფლიოს ეკონომიკისა და ტურიზმის საბჭომ სხვათა შორის ის ბოლო ანგარიშის მიხედვით მოგზაურობამ და ტურიზმმა საქართველოში პირდაპირი გზით 2016 წელს 122,000 სამუშაო ადგილის გენერირება შეძლო, ასახავს ანგარიში. რაც მთლიანი დასაქმებულების 6.8%-ით არის განსაზღვრული. წელს ეს მაჩვენებელი კი 5.9%-ით ზრდას აჩვენებს პროგნოზირებული 129,000 სამუშაო ადგილამდე, რაც 2017 წელს
დასაქმებულების 7.2% იქნება. სხვათა შორის ეს კრიტერიუმები მოიცავს როგორც დასაქმებულთა რაოდენობა სასტუმროში, ისე ტურისტულ სააგენტოებში, აეროპორტებში და სხვა სამგზავრო სერვისებში. პირდაპირ კონტრიბუციის თანახმად კი დასაქმებაში საქართველოს ტურიზმისა და მოგზაურობას 2016 წელს ეკავა მხოლოდ 6.8% და მათ ჩვენებრივ ამავე ანგარიში ის 51 ადგილს იკავებდა. ისევ რეგიონის ქვეყნებს რომ გადავხედოთ და არა მხოლოდ პოზიციები ასე ნაწილდება. აზერბაიჯანი 99 ადგილზეა, სომხეთი 98-ზე, ბულგარეთი 102-ზე, თურქეთი 162-ზე. 2017 წელს უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ნავარაუდევია, რომ ტურიზმის მიერ კონტრიბუცია მთლიან დასაქმებაში პირდაპირ გზით 5.9%-მდე გაიზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს პოზიციები უნდა გაუმჯობესდეს და 22 ადგილი დაიკავოს. ანა, იმედია მზადაღარ საკმაოდ საინტერესო საინფორმაციო კოლაჟისთვის, რომელსაც ვიწყებთ და წარმატებას გისურვებთ. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი 2018 წლისთვის გეგმას აახლებს, სარეკლამო ბიუჯეტი იზრდება და იცვლება სამიზნე ქვეყნების ჩამონათვალიც. ევროკავშირში საქართველოს მოქალაქეებისთვის შესაძლოა როუმინგის ტარიფი გაუქმდეს. ქუთაისში, ქალაქის ცენტრალურ მოედანზე, მაკდონალდსის გვერდით, ეთნოგრაფიული მუზეუმის ყოფილი შენობის ადგილზე სასტუმრო თან 100 ნომრიანი აშენდება. ეს ის ლოკაცია არ არის, მაგრამ მაინც. თემურ ჭყონია და მისი გეგმები, მოუსვენარი კაცი რო არის თემურ ჭყონია, ბევრი წელიწადია ვიცით, კაცილებით დიდი ხანია, ვიდრე მისი ასაკია. ერთ ადგილას არ ჩერდება, მაგრამ იმერეთის დედაქალაქში დაგეგმილი მშენებლობის და სხვა დანარჩენი ბიზნეს სიახლეების შესახებ, რომელიც არ მხოლოდ თემურ ჭყონიას უკავშირდება და Coca-Cola Bottles Georgia's თუ სხვა თემურ ჭყონიას კომპანიებს, ამაზე უკვე ანა ლაპიაშვილი ისაუბრებს. Გიორგი, უნდა აღვნიშნოთ, რომ ქუთაისის მერიაში ქორთიარდ მარიოტის წარმომადგენლებმა და თემურ ჭყონიამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი უკვე მოაწერეს და ამ შეთანხმების მიხედვით თემურ ჭყონია აშენებს 100-ზე მეტ ნომრიან 5 ვარსკვლავიან სასტუმროს და მართვაში გადაეცემა ქორთიარდ მარიოტს. ადგილზე, სადაც 13 მილიონი ინვესტიცია უნდა განხორციელდეს, ეკონომიკის სამინისტროს საკუთრებას წარმოადგენს და ამ დროისათვის შესყიდვის პროცედურები მიმდინარეობს. მოკლედ, კარგი ამბებია ქუთაისისკენ, სხვა დანარჩენზე კი სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში ვისაუბრებთ. ბოლნისში ოქროსა და სპილენძის საბადოს 50%-იანი წილი Georgian Mining Corp-ის საკუთრებაში გადავიდა. კომპანიამ საბადოზე ძიება მოპოვების ლიცენზიის მფლობელი Georgian Copper and Gold-ის 50%-იანი წილის შეძენის დასრულებაზე განაცხადა, რაშიც $6 მილიონი გადაიხადა. მხარეებს შორის გარიგებაზე შეთანხმება ჯერ კიდევ 2015 წელს მოხდა. ამ შეთანხმებით კი Georgian Mining Corp-ს $6 მილიონი 2017 წლის დეკემბრამდე უნდა გადაეხადა. ძვირფასი ლითონების საბადო 860 კვადრატულ კილომეტრს მოიცავს. Georgian Copper and Gold-ის 100%-იანი ეკუთვნის ბრიტანეთში დაფუძნებულ GMC Investment Limited-ს და კავკასიის სამთო ჯგუფს, რომელიც აფილირდება Georgian Mining Corporation-სა და RMG-სთან. მათთან ერთად კომპანია ბოლნისის რაიონში უკვე ახალი საბადოების გახსნისთვის ემზადება. ევროკავშირში საქართველოს მოქალაქეებისთვის შესაძლოა როუმინგის ტარიფი გაუქმდეს. რადიო თავისუფლების ჟურნალისტის რიკარდ იოზვიაკის ინფორმაციით, საკითხის განხილვა აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე მიმდინარე წლის ნოემბერში იგეგმება და მისივე ცნობით ევროკავშირის წარმომადგენლები საქართველოსთან ერთად მოლდოვისა და უკრაინის როუმინგის ტარიფის გაუქმებასაც განიხილავენ. აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარებს კომპანია შეპს LGG შეემატა, რომელიც პროდუქციის ასორტიმენტის გაფართოვებას შეძლებს. კომპანია, რომელიც მეტალოპლასტმასის და ალუმინის კარფარჯრებს აწარმოებს, სააგენტოს მხარდაჭერით ახალი მანქანადარადგარების შეძენას აპირებს, რაც საშუალებას მისცემს, რომ კომპანიამ გაზარდოს წარმოების მოცულობა და დანერგოს ენერგოეფექტური მინის დამუშავების სტანდარტი. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ენერგოეფექტური მინებით დამზადებული ფანჯრები ზოგავს სათბობ ნაკადებს და შესაბამისად ამცირებს ელექტროენერგიის დანახარჯს.
FTK Investment Fund-ი საქართველოში მასშტაბური ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. ამის შესახებ კომპანიის წარმომადგენლებმა ფინანსთა მინისტრთან შეხვედრაზე აღნიშნეს. ამ შეხვედრაზე შედგა საუბარი საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ასევე მიმდინარე და დაგეგმილ ეკონომიკურ რეფორმებზე, გადაწყვეტილებებზე, რომელიც მიზნად ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას ისახავს. გარდა ამისა, ამავე შეხვედრაზე განხილული იყო კონკრეტული საინვესტიციო პროექტები და როგორც უცხოელმა სტუმრებმა აღნიშნეს, საერთაშორისო ბიზნეს წრეებში იზრდება ინტერესი საქართველოს მიმართ, რაც გამოწვეულია თავის მხრივ ქვეყნის სწორი ეკონომიკური პოლიტიკით. ღვინის იმპორტიორების და ჟურნალისტების ჯგუფი ჩინეთიდან საქართველოს ერთკვირიანი ვიზიტით ესტუმრნენ, რომლის ფარგლებშიც სტუმრებს ღვინის მარნებსა და კომპანიებს ქართლში, კახეთში, იმერეთში, გურიაში და სამეგრელოში დაათვალიერებინებენ. ღვინის იმპორტიორები ადგილზე დააგებოვნებენ ასევე ქართულ ღვინოებს და გაეცნობიან ტრადიციული მეთოდით ღვინის დამზადების ტექნოლოგიას და დაესწრებიან რთველის პროცესს, ასევე მიიღებენ ინფორმაციას ქართული ბაზის ჯიშების მრავალფეროვნების შესახებ. 13 კაციან ჯგუფს კი ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ღვინის მაგისტრი დებრა მეიბურგი ხელმძღვანელობს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი ჩამოვიდეს საქართველოში. ეს ჯგუფიც არის პროფესიონალი იმპორტიორების და ზოგადად მწერლების და ცნობილი ხალხისგან შემდგარი ჯგუფი. ანუ ამ ხალხის მიერ დაწერილი შემდეგ სტატია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქართული ღვინის ცნობადობისთვის შესაბამის ბაზრებზე. წარმატებები ქართულ მეღვინე ბიზნესმენებს და ასევე ღვინის ტურიზმსაც ქვეყანაში, თუმცა ახლა დროის რომ აჭარისკენ გადავინაცვლოთ. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ბიუჯეტი კი რეგიონის რეკლამირების სერვისის გაუმჯობესების და ტურისტული პროდუქტების განვითარების მიზნით შესაძლო არის კიდევ დამატებით 32%-იან ზრდაზე გაითვალოს, ანუ გაიზარდოს 2.416.700 ლარით. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის პრესამსახურის ინფორმაციით 2018 წლის პროგრამულ ბიუჯეტში ტურიზმის განვითარების ხელშემწყობი ღონისძიებების განსახორციელებლად ჯამში 9.418.300 ლარის დახარჯვა დაგეგმილი. წელს დეპარტამენტის ბიუჯეტი 7.421.800 ლარს შეადგენდა. რესპუბლიკის მთავრობის ინფორმაციით კი 2018 წლისათვის დეპარტამენტის ბიუჯეტი 69% რეგიონის საერთაშორისო და შიდა ბაზრებზე რეკლამირებისათვის დაიხარჯება. სარეკლამო ბიუჯეტის გაზრდა კი შემდეგი წლისათვის 32%-ით არის დაგეგმილი, რაც დაახლოებით 1.655.000 ლარს უტოლდება. ჯამში აჭარის 17 ქვეყანაში პოპულარიზაციისათვის კი 6.820.000 ლარი დაიხარჯება, მათ შორის ქვეყნის შიგნით დაახლოებით 500.000 ლარია გამოყოფილი. და მეზობელი თურქეთის ტურიზმის პერსპექტივებიც კარგად უნდა ვიცოდეთ. თურქეთის შავი ზღვის აკვატორიაში ხელოვნური კუნძულის აშენებას გეგმავს. კუნძული ტრაბზონის პროვინციაში ქვეყნის სამრეწველო განვითარების პროგრამის ფარგლებში შენდება. მშენებლობის შესახებ კი ქვეყნის მეცნიერების, მრეწველობის და ტექნოლოგიების მინისტრმა განაცხადა. ის ამბობს, რომ თურქეთი დაინტერესებულია ტრაბზონის მახლობლად კიდევ 5 ხელოვნური კუნძული ააგოს. ინდუსტრიული ქალაქების მშენებლობა თურქეთის ეკონომიკას კიდევ უფრო გაზრდის, ამბობს მინისტრი. ქვეყანა ხელოვნური კუნძულების მშენებლობით ინდუსტრიაში იმპორტ დამოკიდებულების შემცირებას აანონსებს. ამსტერდამის მთავრობა კი ტურისტული მოსაკრებლის გაზრდას აანონსებს და როგორც გარდიანი აღნიშნავს, ერთ ღამეზე მოსაკრებელი 10 ევრომდე გაიზრდება. გამოცემა წერს, რომ ქალაქის მთავრობის მიზანია შეამციროს იმ ვიზიტორთა რაოდენობა, რომლებიც ჩაბათ კვირას ქალაქს მხოლოდ წითელი ფარნების კვარტლის სანახავად სტუმრობენ. ტურისტების რაოდენობა, რომლებიც ამსტერდამს სტუმრობენ, ყოველწლიურად მზარდია და ბოლო 5 წლის განმავლობაში თითქმის მესამედით არის გაზრდილი. შეერთებული შტატების სახელმწიფო ვალმა კი ისტორიაში პირველად გადააბიჯა 20 ტრილიონიან ნიშნულს. ინფორმაციას ბლუმბერგი აქვეყნებს ამასთან დაკავშირებით. მარტის შუა რიცხვებში ქვეყნის სახელმწიფო ვალი დაახლოებით 19.84 ტრილიონი დოლარი იყო, თუმცა მას შემდეგ რაც ტექსასა და ფლორიდას ორი საშინელი ქარიშხალი, ჰარვი და ირმა დაატყდა თავს, კონგრესი იძულებული გახდა, რომ სახელმწიფო ვალის ზედა ლიმიტი გაეზარდა. ქარიშხალმა ჰარვიმ ამერიკა 190 მილიარდი დოლარით აზარდა
დაზარალა, ხოლო ირმას მიერ მიყენებული ზარალი ჯერ დათვლილიც არ არის. შტატების პრეზიდენტმა კანონს ხუთშაბათს მოაწერა ხელი. სახელმწიფო ვალის ლიმიტი შტატებში 8 დეკემბრამდეა გაზრდილი, იქამდე სანამ კონგრესში 2018-ის ფისკალური წლის ბიუჯეტი დაიგეგმება. ამჟამად ამერიკის საგარეო ვალი 20.16 ტრილიონი დოლარია, რაც ქვეყნის მშპ-ზე დაახლოებით 9.3 ტრილიონი ამერიკულ დოლარზე მეტია. რამ მდგომარეობაშია დოლარი ჩვენთან და როგორ არის საერთოდ ეროვნული ვალუტის მდგომარეობა, ამას რამდენიმე წამში გავიგებთ. სავალუტო მიმოხილვით გიორგი შემოგვიერთდება. ქვეყნის სახელმწიფო ვალის გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებს რეკორდულ ნიშნულზე მიღწევის გარდა შეერთებული შტატების დოლარი ლართან მიმართებაშიც გაუფასურდა და 2 ლარი და 45 თეთრი შეადგინა. დოლარი ნელ-ნელა იბრუნებს თავის ყველაზე ადეკვატურ კორიდორს და ნიშნულსაც იდეაში ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში 27.000 თეთრზეა საუბარი ცვლილება. გაუფასურებულია ევრო, რომლის კურსი 2 ლარი და 93 თეთრია. ევროს ცვლილება 2 თეთრზე 1.1-ით მეტია. გაუფასურდა თურქული ლირა, რომელიც 71 თეთრი ღირს და გამყარდა ფუნტ სტერლინგი. მის შესაძენად 3 ლარი და 26 თეთრი დაგჭირდებათ. აი 6 თეთრი არ დაგავიწყოთ. სავალუტო რყევები პირდაპირ აისახება ასევე საწოვის ფასზე, გუშინელი კურსი შესაბამის ასახვას ჯამურ სტატისტიკაზე ხვევებს. ამ დროისთვის კი საწოვი გაძვირდა საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასის ზრდამ და ლარის კურსის ბოლოდროინდელმა მერყეობამ საქართველოში ნავთობპროდუქტებზეც იქონია გავლენა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, გარე და შიდა ფაქტორების გავლენით თითქმის ყველა ტიპის საწვავი 10 თეთრით გაძვირდა. როგორც კავშირის ხელმძღვანელმა ვანო მთვალაშვილმა ბიზნეს მედია საქართველოსთან აღნიშნა, ბოლო 5 თვის განმავლობაში საწვავზე ფასი მცირდებოდა, ხოლო ზრდა დაფიქსირდა 2-ჯერ. აგვისტოს მეორე ნახევარში და ახლა. ბოლო 1 კვირის განმავლობაში პრინციპში რაც გამოწვეული იყო, როგორც ხსნის კავშირი, ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი, შესაბამისად ამ პროდუქტების ბაზარზე ნავთობის გაძვირებით საერთაშორისო ბაზრებია საუბარი და ლარის დევალვირებით. გიორგი, იმისათვის რომ თემა, რომელიც ახლა მინდა მაყურებელს შევთავაზო, იმდენად საინტერესოა და მისაღებია, რომ 12 სექტემბერი ამის ესე შევიდა, როგორც თარიღი მსოფლიო მეგონი მივხვდი რაზეც არის საუბარი. ისტორიაში. იმით ძალიან მარტივად მივხვდი, რომ არ ვიცი ხა შეიძლება ბანალური ტექნიკური შეცდომა იყო, იმიტომ რომ არ ვარ დიდად დარწმუნებული, რომ ბექა შარაშიძე iPhone-ზე გაგიჟებული მომხმარებელია, როცა ნავთობპროდუქტების კადრის მაგივრად მისი წამდგენი კლიპი გაუშვა. მეგონი მანაც ვერ მოითმინა, რომ შეეთავაზებინა ჩვენი მაყურებლისთვის ის სიახლე, რომელიც გუშინ iPhone-მა შესთავაზა მომხმარებელს. სანამ შენ სავალუტო მიმოხილვას კითხულობდი, მე დავიანგარიშე დაახლოებით რა დაუჯდება ქართველ მომხმარებელს, თუ კი იმ ფასად შეიწენს ახალ iPhone-ს, რომელიც ოფიციალურად არის გამოცხადებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ iPhone 10 წლის იუბილეზე ამ დროისათვის $999 ღირს, რაც ლარში, თუ კი მას შეერთებულ შტატებში, ანუ ოფიციალური ფასით ვიყიდით, გამოდის 2447 ლარი და 55 თეთრი, ანუ დაახლოებით 2500 ლარი. შესაბამისად, როგორ გამოიყურება ახალი iPhone-ი, ამას თქვენ ეკრანზეც ხედავთ, ნამდვილად ბევრი საინტერესო ფუნქცია აქვს. გადაწყობილი არის მთლიანად ფოტო გადაღების შესაძლებლობა, ეკრანი თითქმის მთლიან ტელეფონს მოიცავს და აღარ აქვს მას ეგრეთ წოდებული კანტი იმისათვის, რომ განსხვავდებოდეს ეკრანი მისი ბუდისაგან. მოკლედ, ეს ერთ-ერთია იმ წარმოდგენილი სიახლეებიდან, რომელიც გუშინდელ პრეზენტაციაზე იყო მომხმარებლისთვის შეთავაზებული, დანარჩენი კი მხოლოდ შემიძლია გითხრათ, რომ შეგიძლიათ დატკბეთ ახალი iPhone-ით, რომელიც საქართველოშიც უახლოეს მომავალში ჩამოვა. Our new True Depth camera system, contained within this tiny space, uses extraordinary depth sensing technology to let you unlock your phone
with a glance. We call this Face ID. It maps the unique geometry of your face with over 30,000. სხვადასხვა დადასტურდა და ჩემთვის იცის ანამ, რომ ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური არის ჩვენი ანალიტიკოსი, რომელიც ძალიან გვეხმარება როგორც სავალუტო მიმოხილვების, ასევე ბევრი სხვა, მათ შორის ტექნოლოგიური ამბების ერთგვარ რევიზიაში, რომ დასტური მივიღოთ რამდენად სწორად ვაკეთებთ ამას ყველაფერს. ჩვენი ანალიტიკოსი რევაზ ნასიძე თავიდანვე მეუნებოდა, რომ ეს იქნებოდა ერთიანი ეკრანი და მე როგორც ინფორმაცია მაქვს, ასევე დადასტურდა, რომ Samsung-ისგან არის შეძენილი მთლიანად ეს ეკრანი და სწორედ ამიტომ არის, რომ ეს ეგრეთ წოდებული home button X მოდელზე იქნება გაუქმებული. ანა, შენ რა ინფორმაციას გვაქვს? ხო, სიახლეები მათ შორის მდგომარეობს იმაში, რომ სწორედ home-ის ღილაკის გაუქმების შემდეგ თავად ამ რეკლამის, თქვათ, ორიგინალს თუ კარგად მოусმენთ და დაუკვირდებით, აღნიშნული არის, რომ სახის გამომეტყველებით ხსნის ეგრეთ წოდებულ ბლოკს ტელეფონზე, შესაბამისად, მხოლოდ მის პროფილს შეიძლება განბლოკვა ტელეფონის. ბევრი საინტერესო დეტალი არის, რომელთან დაკავშირებით. ხო, აი მაგაზე წუხდა სხვათა შორის რევაზ ნასიძე ძალიან, ანუ face control-ზეა საუბარი, იმიტომ რომ პერიოდულად ამ face control-ში და ძალიან აღიარებული ანალიტიკოსია ეხა ეგ ჩვენ წრეებში face control-ში პერიოდულად თუ ბექა შარაშიძე შემოიჭრა, აი მან არის ძალიან ისეთი მსგავსება. თუმცა უნდა ვენდოთ ერთმანეთის ტელეფონში შეიძლება გაამართლებს თუ არა აი ხა iPhone X-ი ამ შემთხვევაში მომხმარებლების იმედებს არ ვიცი, მე ვიცი რომ შენ თავგადაკბური iOS მომხმარებელი ხარ, ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ეკრანი არის Samsung-ის და Samsung-ის ეკრანი მართლა არ დაიწუნება, ფაქტია, რომ სამუშაო პროცესინგი აი iPhone-მა შეინარჩუნა საკუთარი. ნამდვილად ბევრი ძალიან საინტერესო დეტალი არის. სიამოვნებით გვექნება თუ იცი პროგნოზი გაყიდვებთან დაკავშირებით, მე ამოვიკითხე გუშინ, დეფიციტს ელოდებიან ახალი მოდელისა. დეფიციტს ელოდებიან, ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო სააგენტოები, რაც მე ამოვიკითხე, ხა რაღაცებზე ხო უნდა ვიყოთ ანა დამოკიდებული საკუთარ წყაროებზეც მიღმა ჩვენი ანალიტიკოსების მიერ მოწოდებული მასალებისა და იქ ამოვიკითხე, რომ დიდი ალბათობით ახალი მოდელი, რომელიც რამდენიმე დღეში ჩაეშვება უკვე გაყიდვაში, მათ შორის ევროპისკენ და იმედია ეს ყველაფერი მალევე მოაღწევს საქართველოში და გაიყიდება 17 მილიონ ლარად. პირველი მოდელი დარწმუნებული ვარ, რომ პროგნოზები ყოველ შემთხვევაში ესეთია, იქნება დეფიციტი, მაგრამ ნახოთ, ეს შესაძლოა ერთგვარი მარკეტინგული ხერხი ან გათვლაც იყოს, თუმცა ის შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარდა ამ თქვათ წინასწარი ანალიტიკური პროგნოზისა, ზუსტი რიცხვების გათვლით და იმ სტატისტიკით, რომელიც ამათი წლის განმავლობაში iPhone-მა პრინციპში გვაჩვენა და მისმა გაყიდვებმა აჩვენა, ის გახდება პირველი smartphone, რომელიც მილიარდიან მოგებას გადააჭარბებს მხოლოდ smartphone-ის ნაწილში. ხო, ყოველთვის საინტერესოა ეს პროგნოზები. მადლობა ამ შეხიდებისთვის. ჩვენ ცხადია ნასიძის და ბექა შარაშიძის პროგნოზებს მომავალშიც დავეყრდნობით. მე რა ინფორმაციაც მაქვს, მათ აზრების და იდეების კიდევ ერთი გიგანტი გიორგი სოზიაშვილი შეუერთდება, რომელიც აპირებს, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოს თემატიკა შეეხიდოს ამინთან დაკავშირებით, იქნებ ესე უფრო კარგად დაემთხვას ეს პროგნოზი, თუმცა მანამდე იმედი მაქვს, რომ შენ ძველ რესურსებს გამოიყენებ და კონტაქტებს და სულ მალე წარმოგვიდგენ ამინდის შესაბამის პროგნოზს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად მოსაოდროა დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც, უმეტესად უნალექოთ დღის პირველ ნახევარში კი ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან უკვე გადავა დასავლეთის მიმართულებაზე და შეგვიძლია ახლა ვნახოთ რა მოხდება ქალაქების მიხედვით დღევანდელ დღეს. სოხუმში 30 გრადუსს ველოდებით, უნალექოთ ჩაივლის დღე. ბათუმშიც უნალექო დღე იქნება და 29 გრადუსი დაფიქსირდება ისევე როგორც ქობულეთში. შედარებით ცხელა ქუთაისში და იქ 33 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 32 გრადუსი იქნება და ოზურგეთში 33, ონში 31 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 34, ცხინვალში 33 და მარნეულში 34 გრადუსია მოსაოდნელი ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში 33 გრადუსია ნავარაუდები და ბორჯომშიც 33 გრადუსი იქნება, ბაგურიანში კი 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა.
ახალქალაქში 27 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 21 და თელავში 33. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და დღის მეორე ნახევრიდან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. დღეს შედარებით ცხელა, წინა დღეებთან შედარებით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 34 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ნალაპიაშვილს. პროლოგის ნაწილი სრულდება საქმიან დილაში. მით უმეტეს ჩვენი კულისები უკვე ნელ-ნელა ივსება სტუმრებით, რომელიც დავაანონსეთ გადაცემის დასაწყისში. მოდი ახლა ცოტა ვიზრუნოთ შემოსავლებზე. TV პირველზე რეკლამის დროა, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო და მიმზიდველია. არანაკლებ iPhone 10 აღმოჩნდა, ანამ შემისწორა, რომ X-ი არასწორად თქვიო ეს iPhone 10-ს იძახის, მაგრამ ხო აი ესეთ საინტერესო დისკუსია მიდის ახლა საეთეროში, მე იმედი მაქვს, რომ ისინი შეთანხმებიან ამ თემაზე. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ვერ ამაშიც და რატომ ამას რეკლამის შემდეგ მოგახსენებთ. რეკლამის დროა TV პირველზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. სულ რამდენიმე დღეში უკვე სასწავლო პროცესი უნდა განახდეს და ამ თემას ჩვენ კიდევ არაერთხელ მივუბრუნდებით, თუმცა დღეს ვიწყებთ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტით და მას მისლობთ მის რექტორს სურაბ ხონელიძეს, რომელიც სულ რამდენიმე თვე არის, რაც ამ თანამდებობაზეა და ბევრ საინტერესო პროექტთან დაკავშირებით გვექნება მისგან ინფორმაცია. მოგესალმებით, ბატონო სურაბ. დავაზუსტებ მაყურებლისთვის, რომელთაც ალბათ განსაკუთრებულია სოხუმის უნივერსიტეტის არსებობა. ბატონი ზურაბი 21 ივლისს წარსდგა ხელახლა საზოგადოების წინაშე ამ ამპლუაში, საზოგადოებასთან ურთიერთობას მანამდეც არ უჩიოდა, თუმცა რა რეალობა დახვდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რა შედეგებზეა ორიენტირებული და რა არის ის მთავარი გამოწვევა, რითაც სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ხვდება თავის ახალ ამპლუას, ზუსტად ამას დაეთმობა საქმიანი დილის პირველი ბლოგი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მოგესალმებით და მინდა მადლობა მოგახსენოთ მოწვევისათვის. და რატომ? იმიტომ რომ ეს მოწვევა და თქვენი ინტერესი დარწმუნებული ვარ, უკავშირდება ჩემს პერსონას, უკავშირდება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს. ანუ იმ ფუნქციას, მისიას, მიზანს, რასაც ისახავს ჩვენი უნივერსიტეტი. ზოგადად თემის გააქტიურების თვალსაზრისით. თქვენ ალბათ დაისახეთ გარკვეული ამოცანები და დარწმუნებული ვარ, სწრაფად შეისწავლიდით სიტუაციას, ბატონ ზურაბ. რეალურად რა დაგვდათ და შემდეგ გადავიდეთ თუ შეიძლება იმ გამოწვევაზე და თქვენს პროექტებზე, რომელიც გიცნობთ წლებია და დარწმუნებული ვარ, თქვენი ხასიათიდან გამომდინარე მრავლად გექნებათ. და რამდენად იქნება ერთი და იგივე ზურაბ ხონელიძე და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, აი ეს გეგმა მაინტერესებს თქვენ. კი ბატონო. დაგვდა ის, რომ არსებული ინფრასტრუქტურა არ შეესაბამება რეალურად უნივერსიტეტის მოთხოვნებს. დაგვდა კოლექტივი, რომლის დიდი ნაწილი არის ჯანსაღი და მინდა გითხრათ, რომ არიან ადამიანები და მიდგომ არ შეიძლება იყოს ცალსახა ერთნაირი, როგორც სხვა უმაღლეს სასწავლებლებში. ესენი არიან ხალხი, რომლებმაც გაიარეს ძალიან რთული გზა თავის ცხოვრების, ურთულესი გზა, ეს არის მათი ბედისწერა. და ზოგადად უნივერსიტეტი იზიარებს და ადამიანი იზიარებს უნივერსიტეტის ბედისწერას. სამუშაო არის ძალიან ბევრი, გასაკეთებელი არის ძალიან ბევრი. სამიზნედ რას ვიღებთ? სამიზნედ ვიღებთ იმას, რომ უნდა მოხდეს რეალური ინტეგრაცია ჩვენი ქართულ და ევროპულ საგანმანათლებლო სივრცეში. მაგრამ ამ პროცესმა დაგავანახა, რომ ვერანაირად ეს მოვლენა პროცესი ვერ განვითარდება აფხაზეთის თემის გვერდის ავლით. გულისხმობთ, თუ შეიძლება რომ ჩავშალოთ ცოტა დეტალურად, ბატონ ზურაბ. რაღაც მივუახლოვდით გამოწვევას ვათხოვთ უკვე, ხო? დიახ. ჩვენ დავისახეთ მიზანი. ჩვენი მიზანი გამომდინარეობს იმ მისიიდან, რაც აქვს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს. იმ სახელიდან, რისი მატარებელი არის უნივერსიტეტი. სამწუხაროდ, სახელი სოხუმი, რაც უკავშირდება აფხაზეთს, უკავშირდება საქართველოს, ვერ იქცა შეინარჩუნა მხოლოდ მიმზიდველობა, მაგრამ ვერ გააჩინა საჭიროება და აუცილებლობა. ვერც საქართველოსთვის, ქვეყნის ერთიანობის თვალსაზრისით, თავისი ფუნქციის რეალური მისიის განხორციელების გზაზე და ვერც ინტერესი საერთაშორისო თანამეგობრობაში. ჩვენ შევეცდებით ამ მიმართულებით გადავდგათ ქმედითი ნაბიჯები და ვერწმუნეთ უკვე გადაიდგა ნაბიჯი და გულისხმობ რას საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით
და კონკრეტულად არ მომერიდება ამ სიტყვების თქმის პირიქით სიამოვნებს მინისტრის ბატონი ალექსანდრე ჯეჯელავას, ჩვენი მთავრობის ვიცე-პრემიერის უშუალო ხარდაჭერით შეიქმნა ორი ცენტრი საერთაშორისო კვლევითი. აფხაზოლოგიის, გულისხმობთ ენას, ისტორიას, კულტურას, ეთნოლოგიას, არქეოლოგიას ასე შემდეგ და კონფლიქტოლოგიისა და რეგიონული პოლიტიკის საერთაშორისო ცენტრი. კვლევით ცენტრებზე. კვლევით ცენტრები. ხოლო თავიდანვე ჩავდეთ ამ თემების ინტერნაციონალიზაცია. ოკეი, ამ შემთხვევაში რას გულისხმობთ ინტერნაციონალიზაცია? გულისხმობ იმას, რომ უნივერსიტეტი იქცევა, დარწმუნებული ვარ, ახალ სამშვიდობო სივრცეთ, რომელიც იქნება ხიდი აფხაზეთის დამაკავშირებელი დანარჩენ საქართველოსთან. საგანმანათლებლო კომპონენტში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ გავწდებით საგანმანათლებლოს კვლევით, სამეცნიეროს ანალიტიკურს და გავაკეთებთ ყველაფერს არსებული რესურსის, შიდა რესურსის და გარე ხარდაჭერის შემდეგ, რომ უნივერსიტეტი იქცეს ჰაბად რეგიონში, საუნივერსიტეტო, სამეცნიერო კვლევით ანალიტიკურ რეგიონულ ცენტრად. ამის პოტენციალი არსებობს. ანუ თქვენ გულისხმობთ, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების ჩართვა მოხდეს ამ ნაწილში და რამდენად იქნება ეს ინტეგრირებული დღეს არსებულ საგამოცდო სისტემასთან, თუ ეს იქნება გამონაკლისები, თუ ცალკე პროექტები ამუშავდება, ცოტა უფრო მეტი დეტალი გითხართ ამასთან დაკავშირებით. ჩვენს მთავრობას აქვს სპეციალური პროგრამა და მიდგომა. ჩვენს აფხაზ თანამოქალაქეებთან დაკავშირებით. აი დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ ის პროგრამა, რაც მუშაობს ჯანდაცვის სისტემაში და არის წარმატებული. არანაკლებ წარმატებით შეიძლება ამ პროგრამის რეალიზაცია ჩვენ სფეროში, საგანმანათლებლო სფეროში. ნიშნავს თუ არა, რომ ზურაბ ხონელიძის და ალექსანდრე ჯეჯელავას, ანუ თქვენი საქართველოს მთავრობის ერთობლივი გეგმა, ეს არის ერთგვარად ანას კითხოს გაგრძელება იმ წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული ტენდენციისა, როცა აფხაზები აქტიურად გადმოდიან და ვაჭრობენ, განსაკუთრებით სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში ბატონო ზურაბ. აფხაზები გადმოდიან და მკურნალობენ, მათ შორის საქართველოს დედაქალაქში აქტიურად. თქვენ ჩართეთ საგანმანათლებლო კომპონენტი, ეს არის ჰაბის დანიშნულება? რა თქმა უნდა. ერთი მიმართულებით და მნიშვნელოვანი ძირითადი არის ეს. თქვენ ახსენეთ სამეგრელოს რეგიონი. ხშირად სვამთ კითხვებს. სად არის გასაღები აფხაზეთის პრობლემის მოგვარების და რატომღაც ვეძებთ გამოსავალს მიუწვდომლის წიაღში ჩვენგან შორს. გამოსავალ ერთ ჩვენში. ამ მიმართულებითაც ვფიქრობთ, ეს ცოტა კონფიდენციალური თემაა, მაგრამ მაგას შესაძლებლობის ფარგლებში არის რამდენიმე საერთაშორისო ფორმატი. რატომღაც სადაც არ არის ჩართული და გათვალისწინებული აი ზოგადად სწავლული კაცები, რაც ასოცირდება ცოდნასთან, განათლებასთან და მივყავართ უნივერსიტეტს. აბსოლუტურად დასაშვებად მიმაჩნია ერთ-ერთ საერთაშორისო ფორმატში, არსებულში, გაჩნდეს ახალი მიმართულება და იყოს წარმოდგენილი ორი პერსონა. საქართველოს მხრიდან, თქვათ დღევანდელი მოქმედი სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, სოხუმის და მის ყოფნას ამ ფორმატში აქვს აზრი ერთ შემთხვევაში, თუ აფხაზეთის მხრიდან იქნება წარმოდგენილი ასევე აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი. ჩვენ ეს შესაძლებლობა დღემდე არ გამოგვიყენებია და მერწმუნეთ არის უზარმაზარი რესურსი, რაც გააჩენს პოზიტივს ჩვენს ურთიერთობებში. წინასწარ გაქვთ იგივე ალექსანდრე ჯეჯელავასთან ამაზე საუბარი, რომ თუნდაც იგივე მთავრობის სხვა წერებთან შუამავლობა იყოს იმ საკითხში შედგეს. რა თქმა უნდა, გვაქვს და არის მხარდაჭერილი, მაგრამ მუშაობთ მისი რეალიზაციის გზებზე და მეორე თემა. როცა ვამბობთ დაახლოების პროცესზე, ჩვენ ვიცით, როგორ დაიწყო აფხაზეთის პრობლემები, როგორ განვითარდა და გადმოვიდა და იქცა რაც მივიღეთ 9 აპრილს, ხო? მე არ ვამბობ, რომ ეს არის უნივერსიტეტის მიზეზი, უნივერსიტეტიდან გამომდინარე, მაგრამ ნიადაგი მომზადდა. ფაქტორი იყო უმთავრესი. უსერიოზულეს ფაქტორად იქცა აფხაზეთის უნივერსიტეტის გაყოფა. დღეს ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. რაღაც ახალი გზების ძებნა არ გვინდა ძიება. უნდა ვიაროთ უკან, უნდა ვიაროთ ერთმანეთისკენ. გარდა ემოციური და ასეთი კავშირებისა, თუ არის შესაძლებელი ფინანსური კავშირები გაჩნდეს უკვე ამ უნივერსიტეტებს შორის, უფრო მყარად იყოს შესაბამისად ეს უნივერსიტეტები წარმოდგენილი და განათლების სისტემის ნაწილზე, ანუ უკვე პროგრამულ ნაწილზე, თავდაპირველად განვითარების ნაწილზე გადავიდეს შემდეგ. გეგრაცვალ დავასრულებ ამას. დაახლოება სთვლი რომ წმინდა გეოგრაფიული თვალსაზრისითაც უნდა მოხდეს დაახლოება. როცა ლაპარაკია რეინტეგრაციაზე, თქვათ აფხაზის სტუდენტის, პროფესორ მასწავლებლის ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში და ერთიან ქართულ სივრცეში, მესმის რომ ეს პროცესი ვერ მოხდება სამეგრელოს გვერდის ავლით. ეს პროცესი გადის სამეგრელოზე. ამიტომ ჩვენ
მე მინდა რომ უნივერსიტეტი წავიდეს სამეგრელოს მიმართულებით. უნივერსიტეტი დაიძრას აფხაზეთისკენ. ჩვენ მოვნახავთ ფორმას. მე არ ვიცი ეს რა ფორმით იქნება, რა სახით იქნება, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად დაუახლოვდეთ რაც იყო ფაქტორი, მისი საჭიროებაც იქნება. ყველა ნაბიჯს გავაკეთებთ. იმიტომ რომ იმდენად დიდია ის მიზანი, რასაც ვისახავთ და იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ერთიანი ქართული სახელმწიფოს ფორმირებისთვის, არაფერს არ მოვერდებით. რაც იყო ფაქტორი გაყოფისა წლების წინ, შეეცდებით რომ ამ კონტაქტებით, ამ ინფრასტრუქტურით, ამ ინსტიტუციების აშენებით გახდეს ფაქტორი შედუღაბების. დიახ. უფრო მეც გეტყვი, დიახ, რა თქმა უნდა, უფრო მეც გეტყვი. მე გვეგმავ ვიზიტს და ჩასვლას მეგობრებს სოხუმში. ეს აუცილებლად შესდგება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება. იმიტომ რომ იმ ხარეს არის გაგება და მზაობა. ეს მოიტანა დრო, მაგრამ დრო ყოველთვის სასარგებლოდ არ მუშაობს. ჩვენ გვაქვს ძალიან ცოტა დრო. თუ რაიმის გარღვევა გვინდა პროცესის, უნდა დავიწყოთ დღეს. სამწუხაროდ არც ერთი აფხაზი და დარწმუნებული ვარ, ეს რეალურად ესეა და რაღაც კონტაქტები და კავშირები გვაქვს და მათ შორის ჩვენს აკადემიურ პერსონალს, ბუნებრივია. დარწმუნდა ერთ რამეში, რომ ის სივრცე, რაც ეკავა ქართველს და ძირძველ მოსახლეობას, ხო? აბორიგენ მოსახლეობას. დღეს ქართველი გამოიდევნა ამ სივრციდან, მაგრამ აფხაზმა ვერ დაიკავა ეს სივრცე, ვერ შეავს. ის დაიკავა სხვა. და დღეს შეიძლება საშიშროება, რომ სივრცის შევიწროება ხდება თვითონ აფხაზეთისთვის, აფხაზებისთვის. ის განცდა, რაც ჰქონდა თქვათ იმ ადამიანებს, რომლებიც იბრძოდნენ ჩვენს წინააღმდეგ, გულისხმობ ჩრდილოეთ კავკასიელებს. ეს მიზანი არ განხორციელდა და არ შესრულდა. შედეგიც არ დადგა. ცხადია. არც ერთ მათგანს არ აქვს გამარჯვებულის განცდა. დღეს როცა ვამბობთ გაერთიანებაზე, მე ყველაზე უფრო რაც განვიცდი, იცით და ძალიან მტკივა და მინდა სწორად გაიგო თქვენს და ტელემაყურებელს, რომ ეს გაერთიანება შეიძლება შესდგეს. მაგრამ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ეს გაერთიანება შედგეს და მოხდეს თბილისში. ჩვენი გამარჯვება იქნება გაერთიანება მოხდეს სოხუმში და არა თბილისში. ძალიან დამაინტერესა უნივერსიტეტის გადატანის ამბავმა. დაახლოებით რა არა, გადატანაზე არ არის ლაპარაკი. ჩვენ ფორმას მოვნახავთ, რომ ერთი ქოლგის ქვეშ არსებობდეს თქვა კიდევ ერთი კორპუსი, ანუ ძალიან ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი შეიძლება, აუცილებლად რაღაცა იქნება ისეთი ფორმა, რაც მოერგება. ეს ნაწილი თემებისა, რომელსაც ბევრი მიზეზის გამოღიათ ბატონი ზურაბი ვერ ისაუბრებს. მეწმუნებ და ამის მიზეზი. ხო, ნუ თავარი სრულად ეს ყველაფერი უნდა ავაგოთ და ასევე მომავალი ეთერებიც ბატონ ზურაბთან იმაზე, რომ განათლების თემა გახდეს მეორე, მესამე ან თუ გნებავთ მეოთხე მიზიდულობა აფხაზეთის მკვიდრთათვის, ვაჭრობის, ჯანდაცვის და ბევრი სხვა მიმართულების პარალელურად და თუ ეს მოახერხა პროფესიონალმა დიპლომატმა, სხვათა შორის თუ არ იცის ტელემაყურებელმა, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ იცით, იმედია მას ეს ყველაფერი გამოვა. ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა მობრძანებისთვის. პრემიერა ამ შემთხვევაში საქმიან გადაცემაში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალი რექტორისა, რომელიც ივლისის ბოლოს დაინიშნა, შედგა. ჩვენ ახლა გადავდივართ პროფილურად იგივე თემაზე, უფასო სახელმძღვანელოებისა და პორტაბელურ კომპიუტერებთან ერთად წელს სკოლის მოსწავლეების ნაწილი უფასო ვაშლსაც მიიღებენ. გადაწყვეტილება ვაშლების შესყიდვასთან დაკავშირებით კი არის უკვე მიღებული, მაგრამ მოდით ახლა თათია ჩაფიჩაძის დახმარებით დავინტერესდეთ ვაშლის გარდა რა სიახლეებია რეალურად განათლების სამინისტროში და რას გვთავაზობს, რა სიახლეებით ხდება განათლების სამინისტრო ახალ სასწავლო წელს, იმიტომ რომ ვაშლის და ხილის თემამ გადაფარა ყველაფერი და თათია, მოდი ყველაფერი დროა რომ საქმიან რუტინას და ნაკადებს დაუბრუნოთ. ვინ თუ არა თათია ჩაფიჩაძე და განათლების თემა. გაგიმარჯოს თათია, გაგიმარჯოს. მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. 2017 სასწავლო წელი სკოლის მოსწავლეებისთვის შეიძლება ითქვას, რომ მართლაც საჩუქრებით დატვირთულია. უფასო სახელმძღვანელოების და პორტაბელური კომპიუტერების შემდეგ მოსწავლეები უფასო ვაშლებსაც მიიღებენ. პროგრამის იდეის ავტორი თავად მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა, პროგრამის მიზანი კი სკოლებში ჯანსაღი კვების დანერგვა. სამინისტრო პირველ ეტაპზე ვაშლებს მოქმედი 2085 საჯარო სკოლიდან მხოლოდ 10 სკოლისთვის, ანუ საერთო რაოდენობის 0,58%-ისთვის ყიდულობს, რისთვისაც 260,000 ცალი ვაშლის შესყიდვაა საჭირო. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 78,000 ლარია. ვაშლებთან ერთად ახალ სასწავლო
სასწავლო წელს 50300 პირველ კლასელი საჩუქრად Acer-ის ფირმის პორტაბელურ კომპიუტერებს მიიღებს. კომპიუტერები დაურიგდებათ ასევე პირველ კლასელების დამრიგებლებსაც. ჯამურად სააგენტომ 55700 ცალი პორტაბელური კომპიუტერი შეისყიდა, რომლის ჯამური ღირებულება 20,720,000 ლარია. სამინისტრომ კომპიუტერების კომპანია UGT-სგან შეისყიდა. 2017 სასწავლო წელს გრძელდება უფასო სახელმძღვანელოებით უზრუნველყოფის პროგრამა. წელს სკოლებში სახელმძღვანელოების 60% ახალი, 40 კი მეორადი იქნება. როგორც განათლების სამინისტროს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოში აცხადებენ, 2017 სასწავლო წლისთვის უწყებამ საჯარო სკოლებისთვის სეზანის სტამბას 2,700,000 ცალი სახელმძღვანელო დააბეჭდინა, რომლის ჯამური ღირებულება 7,800,000 ლარია. რაც შეეხება რეაბილიტირებული სკოლების რაოდენობას, დღეის მდგომარეობით დასრულებულია 35 საჯარო სკოლის ნაწილობრივი რეაბილიტაცია, 52 სკოლის რეაბილიტაცია დასრულდება 15 სექტემბრამდე, 161 სკოლის რეაბილიტაციის დასრულება კი 2017 წლის ბოლომდე იგეგმება. გარდა ამისა, უკვე დასრულდა 3 დიდ კონტინგენტიანი სკოლის მშენებლობა, ხოლო 9 დიდ კონტინგენტიანი სკოლის მშენებლობა ამ ეტაპზეც მიმდინარეობს. რაც შეეხება მცირე კონტინგენტიან სკოლებს, პირველი სკოლის დასრულება, ერთი სკოლის დასრულება უბრალოდ იგეგმება 15 სექტემბრისთვის, ხოლო 2017 წლის ბოლომდე დამატებით 5 ასეთი სკოლის მშენებლობის დასრულება იგეგმება. საქართველოს სკოლებში სწავლა კანონის შესაბამისად წელს 15 სექტემბერს პარასკევს დაიწყება. კანონის შესაბამისად 15 სექტემბერი საქართველოში მე ხო საბჭოთა ბავშვობა მაქვს, მე მაპატიებ 1 სექტემბერია. მადლობა თათიას, დარწმუნებული ვარ ხა თათიაც განსაკუთრებულად ემზადება განათლების სფეროს წარმომადგენლები, აი ეს დიდი ოვაციებით არიან და ბოლოს გავიგეთ კიდევ მიღმა ხილის დარიგებისა რა არის მნიშვნელოვანი და საინტერესო, რომელიც გაცილებით ეს ამბავიც ახლა მნიშვნელოვანია და ხო, თათიას ამბავიც ისეთია. თათიასი და ბექაბაციკაძის, რომელთა ბიზნეს მედია საქართველოს შვილებიც უკვე ერთად დაიარებია სკოლაში. მათ წარმატებულ სასწავლო წელს უსურვებ. იმედია გაამართლებენ მშობელთა იმედებს, წარმატებული სასწავლო წელი ყველას, რომელსაც ზეგ კიდევ მიულოცავთ. აუცილებლად. ჩვენს მოსწავლეებს. ისე როგორია, გამოდის რომ პარასკევს მიდიან და მე შაბათ-კვირას დაისვენებენ. პარასკევს მიდიან, მე შაბათ-კვირას დაისვენებენ და მე წავლენ ისე თვამს. ეგეთ წლის დაწყობა ძალიან მომწონდა ხოლმე მე მაგერთად ბავშვობაში, როცა მეგობრებს ნახულობდი და მე კიდევ ისვენებდი. ხო, პირველში დაემთხვას მაშინ რაღაცა ზოი იყოს დავადებ. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საკმაოდ საინტერესო სიახლეები და სტუმრიანობა გვაქვს. საერთაშორისო ფონდი საქართველოს ეკონომიკის ზრდის დინამიკას ფინანსთა მინისტრი ჯიჰად აზურთან გამართული შეხვედრების შესახებ ბიზნეს მედია საქართველოსთვის კომენტარს აკეთებს. ხმაური აგრარულ საკითხთა კომიტეტზე აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის სამთავრობო სტრატეგიით უკმაყოფილების გამო და ჩატარებული სამუშაოების არაერთგვაროვანი შეფასებით მმართველი გუნდის წევრების მხრიდან მინისტრის საპასუხო კომენტარი. კახეთში ყურძნის კრეფა გრძელდება, აჭარაში კი ნარინჯისფერი რთველისთვის ემზადებიან. 2018 წელს ციტრუსის მოსავლიანობის წინასწარი შეფასება რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე ბლოკში. საქართველოს ფინანსთა მინისტრის განცხადებით საერთაშორისო სავალუტო ფონდს მთავრობასთან ურთიერთობის საკმაოდ დიდი კომფორტი გააჩნია. დიმიტრი ქუმსიშვილი ამბობს, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდს რეფორმების დინამიკა მოსწონს და საქართველოში ვიზიტით იმყოფება შეგახსენებთ სავალუტო ფონდის ახლო აღმოსავლეთისა და ცენტრალური აზიის რეგიონის დირექტორი, რომელსაც თავად დიმიტრი ქუმსიშვილი მთავრობის ეკონომიკური გუნდის და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან ერთად შეხვდა. ხარჯული ინფრასტრუქტურული იყო, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილების ძალიან კარგი შეხვედრები ჰქონდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელთან, რომელიც კურირებს ახლო აღმოსავლეთს და ჩვენს რეგიონს. ყველა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს აღებული სამიზნეები, ამ მიმართულებებს ჩვენ მივახცევთ და ეს ნათლად ჩანს
იმ ქმედებებში, რომელსაც ჩვენ აქამდე ვახორციელებთ, აქედან გამომდინარე საერთო სავალუტო ფონდს გააჩნია საკმაოდ დიდი კომფორტი ჩვენთან ურთიერთობის, მათ მოსწონთ რეფორმების დინამიკა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ის გადაწყვეტილებები, რომელ გადაწყვეტილებებსაც ჩვენ ვიღებთ და მივიღეთ აქამდე მათ შორის ფისკალური რეფორმის ნაწილში, ეკონომიკური რეფორმების ნაწილში, ასე რომ საკმაოდ მჭიდრო და კარგი თანამშრომლობით მე ვფიქრობ, რომ პროგრამა, რომელიც შექმნილია, ჩვენ მოგცემს შესაძლებლობას, რომ ძალიან ბევრი სიკეთე შევქმნათ ამ ქვეყანაში. ხმაურიანი განხილვა იყო საკანონმდებლო ორგანოში აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საკითხებზე. ფერმერები ხელისუფლებისაგან დახმარებას ითხოვენ და ამბობენ, რომ თხილის პლანტაციები მავნებელმა მთლიანად გაანადგურა, მთავრობა კი კომპენსაციის გადახდაზე უარს ამბობს. საპარლამენტო უმცირესობის წევრების გათვლებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაზარალებულთა დასახმარებლად ბიუროკრატიული ხარჯების შემცირების ნაცვლად თანხის გამოყოფა შესაძლებელია. Ravnat, ყველაფერი გაბუჭებულია, სიმინდი გაბუჭებულია. ბიბილ, რა მწვანეობა ხებია, რაზე მწვანილებია, ყველაფერი განადგურა. ფაროსანა საერთოდ წამალი რაც გააკეთეს, შეწამლა რაც გააკეთეს, შეწამლა საერთოდ არ არის არაფერი არ გააკეთა, საერთოდ ფაროსანა უფრო გამრავდა. ოპოზიციის გარდა პრეტენზიები გუშინდელ სხდომაზე მართველი გუნდის წევრებისგანაც ისმოდა. სოფლის მეურნეობის მინისტრის პოზიციას არიზიარებს ედიშარ თოლორაია. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარის განცხადებით, სამეგრელოსა და გურიაში აზიური ფაროსანას გამო თხილის მოსავლის გარდა, რომელიც სრულად განადგურებულია, მოსავალი სრულიად შემოსავლის გარეშე რჩება, სხვა კულტურების განადგურების გამოც დეპუტატი მოითხოვს, რომ სამეგრელოსა და გურიაში მოსახლეობის ზარალი 10%-ით მაინც ანაზღაურდეს. დეპუტატი ამბობს, რომ მაშინ როცა კახეთში პატარა სტიქიებზეც კი განგაში ტყდება, მთავრობა სუბსიდირებას ახდენს სამეგრელოსა და გურიაში არსებულ პრობლემებზე რეაგირება არ ხდება და შესაბამისად რეგიონში უმძიმესი მდგომარეობა არის შექმნილი. როგორც მოგახსენეთ, მავნებლის მიერ თხილთან ერთად სრულად განადგურდა ან განადგურების პირას არის სიმინდის მოსავალიც. ლევან დავითაშვილი საკომპენსაციო თანხებთან დაკავშირებით მოთხოვნებს პოლიტიკურ სპეკულაცია დაფასებს. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კი ამაზე ამბობს, რომ საკითხზე საპარლამენტო უმრავლესობაში კონსულტაციები მომავალშიც გაგრძელდება, რადგან როგორც მოისმინეთ, მათ შორის ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატიც ითხოვს ხელისუფლებისგან, რომ დახმარება გაეწიოთ ფერმერებს, რომლებიც თხილის მოსავლის იმედად იყვნენ ან სიმინდს მოიყვანენ. გულდასაწყვეტია, რომ რიგი პოლიტიკური ძალები იყენებენ მოსახლეობის გაჭირვებულ მდგომარეობას და პრობლემებს იმისთვის, რომ დაიწერონ პოლიტიკური ქულები და უგუქნიან მოსახლეობას არასწორ მოლოდინებს, იყენებენ მოსახლეობის მდგომარეობას იმისთვის, რომ ჩაატარონ აქციები, დადგან ხშირ შემთხვევაში სპექტაკლები. სურსათის ეროვნულ სააგენტოში კი აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის სტრატეგიასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ აზიურ ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებები იმ სტრატეგიის შესაბამისად ტარდება, რომელიც უცხოური ექსპერტების ჩართულობით მომზადდა. ამ სამოქმედო გეგმის თანახმად კი სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტო ქიმიურ წამლობას, საკარმიდამო ნაკვეთებსა და დასახლებული პუნქტების მიმდებარედ არსებულ ნარგავებში ივნისიდან ატარებს, თუმცა მას შემდეგ, რაც მონიტორინგის შედეგებით მავნებლის პოპულაციის ზრდა დიდ მასივებში აღინიშნა, სადაც შესაძლოა უკვე ავიაციის ჩართვაც წამლობისათვის, აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის სტრატეგიის შესაბამისად დღის წესრიგში სწორედ ავიაციის გამოყენება დადგა. პარალელურად იქ, სადაც საავიაციო სამუშაოების ჩატარება შეუძლებელია, მავნებლის წინააღმდეგ შეწამლითი ღონისძიებები რეგიონში მობილიზებული სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალური ტექნიკით და სამანქანე აგრეგატებით გრძელდება. კახეთის რეგიონში არსებული ღვინის კომპანიები კი მზად არიან, რომ მოსახლეობისაგან შეუფერხებლად მიიღონ და გადაამუშაონ სეტყვისგან დაზიანებული ყურძენი. ამის შესახებ ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე მთველი 2017 საკოორდინაციო შტაბის უფროსმა გიორგი სამანიშვილმა ისაუბრა. 11 სექტემბერს საღამოს მოსულმა სეტყვამ სხვადასხვა ხარისხით დააზიანა თელავის მუნიციპალიტეტის სოფლები. ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა კი ამ დროისათვის შეადგინა 3,1 ტონა, რაც ნიშნავს იმას, რომ მთველი კახეთის რეგიონში აქტიურ ფაზაში შედის. ამ ეტაპისათვის კი რთველი საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებულია 142 ღვინის კომპანია.
ყურძნის კრეფა გააქტიურდა, აჭარელი ფერმერები კი მანდარინის განსაკუთრებულ მოსავალს წინასწარი შეფასებით არ ელოდებიან. ადგილობრივი სპეციალისტები ამბობენ, რომ აჭარის სავარგულებში გვიან შემოდგომაზე დაახლოებით 50,000 ტონა მანდარინს მოიწევენ. მანდარინის სეზონისათვის სამთავრობო გეგმებზე აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ პროგნოზი მოსავლის მოცულობასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მზადდება და ინფორმაციის დამუშავება კვირის ბოლოს დასრულდება. ავთანდილ მესხიძე აღნიშნავს, რომ განსაკუთრებით უხლოსავლიან წელს აჭარაში არ ელოდებიან. პრემიერ-მინისტრმა კი გუშინ სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გაავრცელა და აღნიშნა, რომ მორატორიუმი ძალაში რჩება უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო მიწის გასხვისება ნებადართული არ არის და ოპონენტების მიერ ამ თემაზე გაკეთებული განცხადებები საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. პრემიერი განმარტავს, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა ხელისუფლების ინიციატივით აღიარებულ სტრატეგიულ რესურსად და უცხოელებზე მის გასხვისებაზე დაწესდა შეზღუდვები. ასევე ცვლილება ეხება მხოლოდ საფინანსო სექტორს და ისიც კონკრეტული შეზღუდული ბადით. საუბარი ასევე იმაზე, რომ საფინანსო ორგანიზაციებსა და ბანკებს კანონის ამოქმედებამდე დარჩეთ სოფლის მეურნეობის დანიშნულების მიწების საკუთრებაში დროებით დარეგისტრირების უფლება იმ შეზღუდვით, რომ გარკვეულ ვადაში მოახდენენ ისინი ამ მიწის რეალიზაციას მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე. თუშეთში კი ინტერნეტიზაციის სამუშაოები ფაქტობრივად დასრულებულია. 24 სოფელსა და 4 ხეობაში ინტერნეტი ხელმისაწვდომი ხდება. ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ პოტენციურ ბენეფიციარებს სპეციალური ტრენინგებიც ჩაუტარათ და მათ 150 ლარის ღირებულების ერთჯერადი ვაუჩერები წინასწარ გადასცა. საბიტუმო ინტერნეტის ფასი რამდენიმე წლის წინ, 2 წლის წინ უბრალოდ ძალიან სერიოზულად შემცირდა კომისიის მიერ და უახლოეს პერიოდში დაწყებული არის კვლევა ადმინისტრაციული საქმის წარმოება. კომისია იკვლევს ამ ბაზარს, იკვლევს ფასების რელევანტურობას და არ არის გამორიცხული, რომ დადგინდეს უახლოეს მომავალში ახალი ტარიფები და ვალდებულება გაუჩნდებათ შესაბამისად კომპანიებს, სწორედ ამ ტარიფებით იხმარებიან. არანაკლებ მნიშვნელოვანია დემპინგური ტარიფები მეორე. ანუ აქვს ჩვენ გვაქვს ბაზარზე 2 კომპანიის, არ ვიტყვით რომელი კომპანიების შემოთავაზებები, 4 მაგის შემოთავაზება 20 და 23 ლარად. როდესაც გლობალური ინტერნეტის ფასი 1 მეგაბიტი ღირს 42 ლარი. ცოტა უტრირება ეხლა არ არის იგივე აბსოლუტურად, თუმცა ხვდებით ალბათ რამ ხელსაწყობა, რომ 4 შეთავაზება მობილური ტელევიზია ის 23 ლარი და 1 მეგაბიტსამ ინტერნეტი ღირს 42 ლარი. აი ხო ხვდებით ხა რამდენი დისბალანსია და ვამბობთ, რომ ან ეს დამირეგულირდეს დემპინგის ამბები მოგვარდეს, ან გლობალური ინტერნეტის ფასი დაციეთ. არაფერი ამაში ახალი დისკი არ არის. ამიტომ ველოდებით სექტემბრის ბოლოს ჩვენ კომისია როგორც თქვა აცნობა დაიწყება უკვე ჩვენი განცხადებების განხილვა და იმედი გვაქვს რომ უკვე მივათ აი ამ ბაზრის ეს დისპროპორცია მოგვარდება და მონოპოლისტების ეს მოქმედებები ანულირებული და განეტრალებული იქნება. მოგეთ გუშინ საინტერესო შეხვედრა იყო ინტერნეტთან დაკავშირებით, მის ფასთან დაკავშირებით და უკვე რამდენიმე კვირაში ველოდებით შედეგებს დაიწევს თუ არა ინტერნეტის ფასი და როგორ გადაწყდება ბაზარზე ვითარება. აუდიტის სამსახური კი დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრას გეგმავს, რა დროსაც წინასაარჩევნოდ მათ მიერ ჩატარებული დაკვირვების მონიტორინგის შედეგების წარდგენა მოხდება, გააცნობენ მეთოდოლოგიას იმ საჩივრებთან დაკავშირებითაც, რომელიც ამ დროისათვის აუდიტის სამსახურშია დაფიქსირებული და როგორც ნინო ლომჯარიამ განაცხადა, პროგრესი მათი მხრიდან დაკვირვების ნაწილზე გრძელდება და ასევე მნიშვნელოვანი არის დაკვირვება იმ პოლიტიკური პარტიების, რომლებიც წინასაარჩევნო შემოწირულობებს იღებენ და შესაბამისად ხარჯებს გასწევენ. ჩვენ ვისაუბრებთ იმ ღონისძიებების შესახებ, რაც ჩვენ გავატარეთ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების შემომწირველ პირთა შემოსავლების დასადგენად და ასევე რა სამომავლო ნაბიჯებს გეგმავთ იმისათვის, რომ დავადგინოთ აღნიშნული შემოწირულობების წარმომავლობის ნამდვილობა და წყარო. ასევე არის შემოსული რამოდენიმე განცხადება პოლიტიკური პარტიებისგან, რასთან დაკავშირებითაც გსურს, რომ მოვისმინოთ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების ხედვა და გავაცნოთ მათ ჩვენი პოზიციები თუ რას ვაპირებთ, როგორი რეაგირება გვექნება აღნიშნულ განცხადებებზე. სხვათა შორის აუდიტის სამსახურს მისაოცად აქვს საქმე ბიუჯეტის მონიტორმა ფისკალური გამჭვირვალობის მსოფლიო მასშტაბის კონკურსში გაიმარჯვა.
დამსახურებელადაც მე თუ მკითხავ, აღნიშნული კონკურსი ფისკალური გამჭვირვალობის გლობალური ინიციატივის ორგანიზებით ჩატარდა, მასში საჯარო გამჭვირვალობის მიმართულებით წარმატებული გამოცდილების მქონე ისეთი ქვეყნები მონაწილეობდნენ, როგორც გახლავთ გერმანია, პორტუგალია, ბრაზილია, ფილიპინები, მექსიკა, ჩილე და სხვა ქვეყნები. ნამდვილად აუდიტის სამსახურს წარმატებას სულოცავ და კიდევ ბევრ წინ გადადგმულ ნაბიჯს უსურვებთ. ახლა კი ისევ მაღალი ტექნოლოგიები და საომავლო გეგმები არის ჩვენი მთავარი ორიენტირი. ამერიკელმა კანონმდებლებმა მწვანე შუქი აუნთეს თვითმავალი ავტომობილების მოხმარებაში ჩაშვებას. წარმომადგენელთა პალატამ 4 შაბათს მიიღო კანონი, რომელიც მანქანის მწარმოებლებს გამონაკლისის სახით მისცემს საშუალებას, რომ 25,000 მანქანა განათავსონ გზებზე, ეს რიცხვი კი შემდეგი 3 წლის განმავლობაში 100,000-მდე გაიზრდება. ავტომწარმოებლები და ტექნოლოგიური კომპანიები, მათ შორის General Motors-ი და Alphabet-ის კორპორაცია იმედოვნებენ, რომ ისინი უპილოტო მანქანებს 2020 წლისათვის გამოუშვებენ. დეტალები ამერიკის ხმის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. სამეცნიერო ფანტასტიკა ახლა რეალობაა. უპილოტო მანქანებს დიდი ხანია რაც აწარმოებენ და მათით ბიზნესის დაინტერესება მაღალია. მაგალითად, დომინოს პიცა გეგმავს მათ გამოყენებას პროდუქციის ადგილზე მისატანად. მათი იმედი აქვთ ასევე ხანში შესულ ამერიკელებს, რომლებსაც მანქანის მართვა აღარ შეუძლიათ. როცა ექიმთან, სტომატოლოგთან ან სადმე სხვაგან მივდივარ, 2 კვირით ადრე მჭირდება დახმარების თხოვნა, რადგან საკმარისი რაოდენობის მოხალისეები არ გვყავს. უპილოტო მანქანების წარმოება კომერციულ სატვირთო მანქანების კომპანიებსაც აინტერესებთ, თუმცა სამოხმარებლო გაერთიანებები უსაფრთხოების გათვალისწინებით ეწინააღმდეგებიან მათ მოხმარებაში ჩაშვებას. წარმოებლები ამბობენ, რომ კამერების, ლაზერების, სენსორების, რადარების და სხვა დანადგარების მეშვეობით ისინი უფრო უსაფრთხოა ვიდრე ტრადიციული მსუბუქი ავტომობილები. გასული კვირა ამ დარგისთვის წარმატებული აღმოჩნდა. ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ სამართლებრივი დაბრკოლება გააუქმა. წარმოებლებმა მწვანე შუქი მიიღეს. გზებზე უბედური შემთხვევების გათვალისწინებით ჩვენ ეს ტექნოლოგია უფრო მეტად გვჭირდება. საგზაო შემთხვევებში გასულ წელს 40,000 ადამიანი დაიღუპა. ეს რიცხვი გასულ წელთან შედარებით გაიზარდა. ჩემს შტატში, ორეგონში, საგზაო შემთხვევები ბოლო 14 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულზეა და 20%-ით აღემატება წინა წლის მონაცემებს. სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ უბედური შემთხვევების 94% ადამიანური ფაქტორით არის გამოწვეული. როდესაც დილით სამსახურში მიდიხართ, უბრალოდ გვერდით გაიხედათ, ხალხი სულ ტელეფონზეა. თუმცა საკანონმდებლო პალატას სატვირთო მანქანები არ დაუშვია. უნივერსიტეტის განათლების არ მქონე პირებისთვის მანქანის მართვა მთავარი საქმიანობაა. ეს პრობლემას ქმნის. თუ სწორად არ მოვიქცევით, ჩვენ შეიძლება საგზაო მოძრაობა კიდევ უფრო გადავტვირთოთ. სენატი მსგავს საკანონმდებლო ინიციატივაზე მუშაობს. საბოლოოდ კონგრესის 2 პალატა საერთო ვარიანტზე უნდა შეჯერდეს. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის დრო დადგა, გავერკვეთ რა ხდება მათ შორის სოფლიოს ძირითად ვალუტებთან მიმართებაში. სამშაბათ დღისთან გამომდინარე და შედეგებიდან ამას ტრადიციულად ჩოთა დილამშვილი გაგაცნობ. ჩოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მე სალმები მაყურებელს. დოლარის ფასი თითქმის უცვლელი დარჩა ძირითადი სავალუტო პალატის მიმართ სამშაბათს. ამერიკის შრომის დეპარტამენტის ბოლო ანგარიშით, რომელიც სამუშაოზე მოთხოვნას ზომავს, ივლისში მოსალოდნელზე მეტი სამუშაო ადგილი გაჩნდა 6,200,000, ანუ ადრე პროგნოზირებულზე თითქმის 250,000 სამუშაო ადგილით მეტი. ამასთანავე თავშესაფარ ვალუტებზე მოთხოვნა მცირდება, მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეა ამერიკას სტილს ვიცავდა უდიდესი ტკივილით ემუქრება, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც გაეროს სანქციები ძალაში შევიდა. დოლარმა მოიგო იენთანაც და შვეიცარიულ ფრანკთანაც. 1 დოლარის ფასი უკვე 100 იენს აჭარბებს, თუმცა დოლარის დაცემას სავალუტო ექსპერტები კიდევ მოელიან. სამაგიეროდ გირვანქა სტერლინგი გაიზარდა წლის უდიდეს მაჩვენებლამდე და მისი ფასი დოლარსა და 33 ცენტს უახლოვდება. ევრომ 1/10% დაიხია უკან დოლართან და მისი ფასი დოლარსა და 19.9 ცენტს აჭარბებს. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, სამშაბათს ბიტკოინი დაახლოებით $100 გაიაფთა, მას შემდეგ რაც JP Morgan Chase-ის მაღალჩინოსანმა ჯეიმი დაიმონმა განაცხადა, რომ ბიტკოინი აფიორა, ანუ სქემი უწოდა და მალე
აფეთქდება ზუსტად ეს სიტყვები თქვა. შედეგად ბიტკოინის ფასი $4108-მდე დაეცა. ამასთან ერთვის კიდევ ერთი ამბავი Wall Street Journal-მა დაწერა, რომ ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა სხვა რეგულატორებთან ერთად უკვე შეადგინა ინსტრუქციების მონახაზი, რომელიც ჩინურ პლატფორმებს ვირტუალური ვალუტების სავაჭრო სერვისის აგრძალვას დაავალებს. გუშინ ბიტკოინ ქეშიც გაიაფთა 4%-ზე მეტით და $531 ღერს, ხოლო ეთერიუმი გაიაფთა 3%-ზე მეტით და $288 ღერს. ესეთი სამშაბათი ჰქონდა. მადლობა ჟოდას, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის შემდეგ. იდეაში არა, ეგრეც არის. ქართული წარმომავლობის მსოფლიო მოქალაქე უნდა გაგაცნო. წარმოდგენილი მოქალაქეებით ამ სტუდიაში. ეს არის ბრუნო ბოტი, რომელიც პულსარეს მიერ შექმნილი პირველი ჩატბოტი თამაშია, რომელსაც ქართული ხმა ესმის და მასთან თამაში შესაძლებელია მესენჯერის პლატფორმაზეც. კიდევ რა შეუძლია ბრუნო ბოტს? მისი მშობლები ან შექმნელები გვეტყვიან. მე მქონდა პატივი მათთან შეხვედრისა Forbes-ის რედაქციაში და შესაბამისად ძალიან მადლობელი ვარ ანი ერისთავის, Forbes Women-ის მთავარი რედაქტორის, რომელმაც შემოხვედრა როგორც ზაალ გაჩიჩილაძე, ასევე დაჩი ჭოლაძე. დაჩი გახლავთ პულსარის ტექნიკური დირექტორი, მე მგონი არ შემიძლია. პირიქით ზაალი, ბოდიში ზაალ თქვენ გახლავთ და შესაბამისად დაჩი არის ასევე პულსარის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი დირექტორი. დიმამშვიდობის უკაცრავად. დიმამშვიდობის. პატარა ტექნიკური გადაცემისთვის, მაგრამ ეს რომ პირველი ბოტი არ არის, ეს ხო უნდა უთხრათ მაყურებელს და თქვენს პორტფოლიოში კიდევ არის ბოტები. და საკმაოდ საინტერესო T-ბოტი. T-ბოტისა და B-ბოტის შემდეგ ეს არის პირველი შემდეგი პროდუქტი, რომელიც მომხმარებელს გავაცანით. იდეა, რაც ამ ბოტის უკან დგას, არის ამ ტექნოლოგიის გაცნობა ადამიანებისათვის, რომელზეც საკმაოდ დიდი ხანი იმუშავა ჩვენმა გუნდმა. და ეს ტექნოლოგია არის ქართული ხმის ამოცნობა, საკმაოდ დიდი ნახტომი არის ეს მაღალ ტექნოლოგიებისაკენ, საერთოდ საქართველოსთვის, ვინაიდან საკმაოდ აკლია ბევრ ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებაში ქართული ხმის ამოცნობის სისტემა. ვიცნობთ ბევრ ვირტუალურ ასისტენტს, რომელსაც შეიძლება ვთქვათ სახლში გამოვიყენოთ იმისთვის, რომ უთხრა დისტანციურად, რომ ჩართოს რამე მუსიკა, გამოიძახოს პიცა და ასე შემდეგ. და ასეთ ტექნოლოგიებთან ურთიერთობა ჩვენ ქართულ მშობლიურ ენაზე სამწუხაროდ არ შეგვიძლია დღემდე, ვინაიდან სწორედ ეს ერთ-ერთი მთავარი ბარიერი არის ქართული ხმის ამოცნობა. სამისად ჩვენ შევქმნით ჩატბოტი, რომელიც ეთამაშება მომხმარებელს სწორედ ამ ქართული ხმის ამოცნობის ტექნოლოგიის გამოყენებით, უნდა უთხრა ქალაქი ან ქვეყანა და ეს ბოლოს წინ ასოზე ისიც პასუხობს შემდეგ ქალაქს და ქვეყანას. საკმაოდ გასართობი გამოდგა ეს ჩატბოტი, ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანი ეთამაშება ყოველდღიურად მას. აზარტულიც გამოდგა, ვინაიდან არც დამარცხების და არც გამარჯვების შემდეგ მომხმარებლები არ ჩერდებიან და ბრუნო უყვართ. ბრუნო უყვართ საკმაოდ, თავისი ხასიათიდან გამომდინარე, ვინაიდან საკმაოდ უშუალო არის. ესეთი არის პრინციპში T-ბოტიც TBC ბანკის შემთხვევაში, თუმცა იქ თამაშის მომენტი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბოტებიც ძალიან უყვართ B-ბოტიც და T-ბოტიც გამომდინარე, იქიდან თუ რა სერვისებს თავაზობენ მომხმარებლებს, როგორ მარტივად, თუმცა ბრუნოს შემთხვევაში თამაშის ფაქტორი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და უფრო ხანგრძლივი არის ხოლმე საუბარი ბრუნოსთან გამომდინარე იქიდან, რომ თამაში შეიძლება 10 და 20 წუთი გაგრძელდეს, თუ კი კარგად იცი ქვეყნები და ქალაქი ზაალთან გადავალთ, მათ შორის ტექნიკურ. ბრუნო რატო დაარქვით თეთრში? ეს ამის ისტორია მაინტერესებს. ბრუნოს არის ბიჭი. არის რო? ბრუნოა ხო? კი, ბრუნო არის. მაშინ როცა ბრუნოს დავიწყეთ საკმაოდ ადრე მუშაობა, შემდეგ გავჩერდით, სხვა პროფილით მივდიოდით, ბოლოს ხმის ტექნოლოგიები, როცა წამოგვეწია კომპანიაში, მაშინ გადავწყვეტ, რომ ისო გაგვეგზელებინა ამაზე მუშაობა და იმ პერიოდში, როდესაც ეს დავარქვით, ბრუნო არის ენოტი და მაშინ რაღაც ძალიან პოპულარული იყო ეს ენოტებზე გიფები ინტერნეტში და ბევრი არც გვიფიქრია, რაღაც საკმაოდ საყვარელი პერსონაჟია ისედაც, გამომდინარე იქიდან თუ რამას ავოდებს მასზე ინტერნეტში და რო დავხატეთ, მე მივხვდით, რომ ბრუნო უნდა ვქნათ ამ პერსონაჟს და დავარქვით ეს.
ან გეოგრაფიული თამაში თუ აქალაქებს თუ იმას სავს და ატლასი იშლება კიდევ ერთი ფენა რატო ქვია. რა მაინტერესებს ეს ამ ბრუნოზე მუშაობა მანამდე დაიწყეთ სანამ Google დაიწყებდა ქართული text to speech-ის შექმნას თუ შემდეგ და გეხმარება თუ არა ეს თქვენ ანუ ის რომ ამ ხელო კორპორაცია მუშაობს რომ ქართული მეტყველება ამოიცნოს დაიწეროს ქართული მეტყველება როცა ვისაუბრებთ. ცოტა ბრუნოზე მუშაობა საკმაოდ უფრო ადრე დავიწყეთ ვიდრე Google რაღაცას ქართული მიმართულებით გააკეთებდა. თუმცა ანუ ის ტექნოლოგიები რაც ჩვენ ჩავდეთ ქართული ენის ამოცნობაში ცოტა უფრო დეტალურია და უფრო მორგებულია აქაურ სტილზე ვიდრე Google-ის პროდუქტი, იმიტომ რომ Google-ის პროდუქტი უფრო მოიცავს უფრო ზოგად სფეროს, ჩვენ ამ შემთხვევაში კონტროლის ქვეშ გვაქვს ეს ტექნოლოგია, მთლიანად ჩვენი არის და შესაბამისად შეგვიძლია ნებისმიერ თემატიკას მოვარგოთ, ნებისმიერ სფეროს და აქედან გამომდინარე უფრო დახვეწილი წარმადობა ქონდეს ამ პროდუქტს და უფრო კარგად ესმოდეს, ვთქვათ, კილოები, ვთქვათ, სხვა სპეციფიური სფერო, მაგალითად ფინანსური სფეროსთვის უფრო მორგებული იყოს დამოკიდებული იმაზე, თუ კონკრეტულად იმ მომენტში რა პროდუქტზე ვმუშაობთ. დღეს კუბანა არის ერთ-ერთი თამაში. შემდეგ ისთვის, ანუ ბრუნოს ემატება თუ ახალი ბოტების შექმნას აპირებთ. თუ ბრუნო ვითარდება და ბევრნაირ თამაშს წავალს. თამაშების მიმართულებით ვინაიდან საკმაოდ გასართობი გამოდგა მომხმარებლებისთვის ვფიქრობთ, რომ ბრუნოშივე დავამატებთ, ვინაიდან ჩვენთვის მთავარი ბარიერი მოხსნილი არის ჩვენი კომპანიისთვის, ეს არის ხმის ამოცნობა და შემდგომ უკვე უბრალოდ თამაშის თემატიკა და თამაშის აზარტია მოსაფიქრებელი. რამდენად შეიძლება რომ ბრუნო გაიზარდოს და ის გახდეს დამხმარე უკვე, რომელიც ჩვენ თუნდაც იმავე ფუნქციებს შეასრულებს, საიდანაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარკვეული იდეა გაჩნდა, რომ ქართულენოვანი ყოფილიყო ბოტი. შესაძლებელი არის, არ ვიცი ეს რამდენად ბრუნოს ფორმატი იქნება თუ არა, ყოველ შემთხვევაში. თქვენი იდეა მაინტერესებს, ან როგორ უყურებთ ბრუნოს? ჩვენ კომპანიაში ძალიან კაფიოდ გვაქვს რამდენიმე მიმართულება, რომელზეც კვლევას ვაწარმოებთ და ეს არის ერთ-ერთი არის ხმის ამოცნობა, ისევე როგორც თქვა ქართული ენის დამუშავება, ისევე როგორც სახის ამოცნობა და ასე შემდეგ, სხვა პროდუქტებს გვინდა ამ მიმართულებებით და ჩვენ შემთხვევაში ხმის ამოცნობის ტექნოლოგიის ბრუნოში ჩადება, ეს იყო უბრალოდ ამ ტექნოლოგიის ვალიდაცია ჩვენთვის და აქედან გამომდინარე გამოყენება მას შეიძლება ქონდეს ბევრ სხვადასხვა არხში და ეს არ არის აუცილებელი რომ მხოლოდ მესენჯერში იყოს, შეიძლება ეს იყოს აპლიკაცია, შეიძლება ეს იყოს რამე მოწყობილობა და ასე შემდეგ. ამიტომ იდეები როგორც ესეთი კონკრეტული ბრუნოს მიმართ ალბათ უფრო თამაშების გავრცობა არის, მაგრამ სხვა მიმართულებებში უკვე ამ ტექნოლოგიების გამოყენება, როგორც ჩვენ შემთხვევაში და ჩვენი იდეების შემთხვევაში ვფიქრობთ რომ ამას გამოვიყენებთ, ასევე საკმაოდ დიდი არის დაინტერესება კომპანიებისგან, ასე ვთქვათ. ალბათ იგივე კომერციალიზაციამდე მივიდეთ, აი ეს ნაწილი თქვენ წამოჭერთ. როგორ აპირებთ რომ ბრუნო იყოს შემოსავლიანი, ან ის ბრუნოს მიზანი ამ ეტაპზე არ არის შემოსავლიანობა, თვითონ ტექნოლოგია არის საკმაოდ ცეთი ექსკლუზიური და ბევრი პროცესის ავტომატიზაციამდე მიმყვანი, რომ საკმაოდ დიდი დაინტერესება არის ზოგადად ბიზნეს სექტორიდან ამ ტექნოლოგიის გამოყენებაზე, ავიღოთ თქვა call ცენტრები, რომელიც საკმაოდ ბოტებს გულისხმობთ, ხო? არა მარტო ბოტებს, არამედ ზოგადად კომუნიკაციას ტექნოლოგია საკმაოდ ბევრი პროცესის ავტომატიზაციაში. ბოტები თქვენ პორტფოლიოში საკმაოდ მრავლად არის წარმოდგენილი და ეს არ არის მხოლოდ TBC ბანკი, მე ვიცი TBC დაზღვევისთვისაც თქვენი ნამუშევარი და პორტფოლიო ამ კვალობაზე საკმაოდ მდიდარია. რომელი კომპანიებისთვის შრომობთ ძალ კიდე ამ პორტფოლიოდან ვის გამოყოფით ნამუშევრები? ეხლა რამდენიმე ბოტი არის კიდე წარმოებაში. მალე გავუშვებთ. თუმცა ეხლა არ მინდა რომ პირდაპირ ვისაუბრო კონკრეტული სახელები დავასახელო, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ეს ბოტები ძალიან კარგი ყურადღებას იქცევენ ხოლმე და შესაბამისად ამ სიახლიდან გამომდინარე სიურპრიზის მომენტიც საგულისხმო არის. თუმცა, ანუ კიდევ ერთხელ ჩვენი თავარი საქმიანობა არ არის მხოლოდ ბოტების კეთება, ბოტები არის ძალიან საყვარელი აგენტები, რომლებსაც
შეუძლიათ 24 საათის განმავლობაში მომხმარებლებთან ურთიერთობა, როდესაც ადამიანებს ძინავთ მაგალითად და აქედან გამომდინარე ის კარგი ხელსაყრელი ინსტრუმენტი არის ამ მომენტში ბაზარზე დასანერგად. თუმცა ჩვენი ტექნოლოგიები არ შემოიფარგლება ბოტებით. ეხლა რაც ვახსენეთ, რაზეც შევიკრიბეთ ქართული ხმის დამუშავების კუთხით, როგორც დაჩიმახსენა, მრავალი სხვა გამოყენება შეიძლება კონდეს ხმის ამოცნობას და არა მარტო ბოტებში. ჩვენ ბოტები გასაგებია ერთ-ერთი პროდუქტია, რომლითაც ვალიდაციას ვაკეთებ, თუნდაც არის შევქმნით ხმის ამოცნობის მექანიზმი და ჩავდეთ ბოტში და მილიონობით, ასობით და ათასობით ადამიანი დატესტავს უბრალოდ რამდენად კარგად მუშაობს და დაგირეპორტდება თუ რაღაც და გეხმარებათ ამის დახვეწაში. რა არის ბირთვი თქვენი, ასე ვთქვათ, მუშაობს თქვენი კომპანიის, რის გარშემო რას აკეთებთ? როგორც გვახსენე, კვლევის მიმართულებით საკმაოდ აქტიურად მუშაობ და ჩვენი კომპანია დასტრუქტურირებული დაახლოებით ამ ტიპის სამუშაოებით არის. ერთი მხარე არის ის, სადაც ხდება რაღაც ახალი ტექნოლოგიების ათვისება და დახვეწა და ექსპერიმენტების კეთება და მაშინ როცა ვაღწევთ იქ ისეთ შედეგს, რომ უკვე შეგვიძლია გავიტანოთ და ეს რაღაც წარმოებაში ჩაუშვათ, ესე რომ ვთქვათ, უკვე მეორე მხარეს კომპანიაში არსებობენ ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს აპლიკაციების დონეზე აკეთებენ, უკვე შეიძლება იყოს ახალი ტექნოლოგიები, ანუ რა ახალი ტრენდებია ახლა, რომელიც თქვენი ყურადღების ცენტრშია? მაგალითად, საკმაოდ აქტიურად მუშაობთ ვიზუალური მასალის დამუშავებაზე, ვთქვათ, სახის ამოცნობა, ობიექტების ამოცნობა და ასე შემდეგ. ვთქვათ, გვაქვს ერთი აპლიკაცია შექმნილი, რომელიც გვეხმარება, ვთქვათ, დავადგინოთ პირადობის მოწმობა ეკუთვნის თუ არა იმ მომენტში იმ ადამიანს, ვინც ამას წარადგენს, ეს არის ვთქვათ, მობილური საშუალებით აჩვენოს პირადობა, შემდეგ გადაიღოს სელფი და ჩვენ პირადობიდან ვახდენთ ამ ინფორმაციის ამოღებას, ყველაფერსაც იქ წერია ტექსტურად და ასევე ვაკეთებთ სახეების შედარებას ერთმანეთთან, რის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ დისტანციურად მოვახდინოთ ადამიანის იდენტიფიცირება და ამ მიმართულებითაც საკმაოდ დიდია ინტერესი კომპანიების, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი კომფორტია გასაგები აპლიკაციები, მაგრამ artificial intelligence და ამაზე რატო არ საუბრობთ? არაფერს ხელოვნურ ინტელექტზე, რომელიც საკმაოდ სერიოზულად იდეაში ჩვენი ბევრი გადაწყვეტილება, რომელზეც ახლა საუბრობთ, ძალიანაც ეფუძნება ხელოვნურ ინტელექტს, მაგალითად არის ერთ-ერთი მიმართულება sentiment ანალიზი, რომელიც მოიცავს დიდი მოცულობის მონაცემების გაანალიზება სენტიმენტების მიხედვით. ანუ მაგალითად დღეს ამ გადაცემაზე რას საუბრობენ ადამიანები სივრცეში, ვთქვათ, სოციალურ მედიაში, სხვა საიტებზე და ასე შემდეგ. ეს ხდება მთლიანად deep learning-ის მოდელზე დაფუძნებით, რომლის დასწავლასაც ვახდენთ ჩვენ. მანამდე ამისთვის ხდება საკმაოდ დიდი მოცულობის მონაცემების მოგროვება, ორგანიზება და ამის შემდეგ უკვე იქნება ეს მოდელები, რომელიც თავის მხრივ შემდეგ ამ დავალების შესრულებას ითვისებს ადამიანის მსგავსად და ვთქვათ, როგორც ჩვენ შევაფასებთ რაღაც კომენტარს, რამდენად არის ეს დადებითი, უარყოფითი, სარკაზმი და ასე შემდეგ, იგივე ამოცანის შესრულება შეუძლია ხშირ შემთხვევაში უკეთესადაც, გამომდინარე იქედან, რომ მას მილიონობით ასეთი კომენტარი უნახავს და თითოეული გადაწყვეტილების მიღების მომენტში ამ მილიონობით ნანახ კომენტარს ითვალისწინებს. აქედან გამომდინარე, მსგავსი გადაწყვეტილებები, რასაც დღეს ჩვენ სხვა აპლიკაციებში ვიყენებთ, ყველა ტექნოლოგია ეფუძნება ხელოვნურ ინტელექტს და მთელი ჩვენი კომპანიის არსიც ეს არის, რომ ჩვენ მუშაობთ ექსკლუზიურად ხელოვნური ინტელექტის მიმართულებაზე. მადლობა პულსარს. მადლობა პრეზენტაციისთვის. ეჭვი მაქვს საფუძვლიანო საზოგადოებისთვის, რომლებიც საქმიანი საზოგადოება ამ ეთერებს უყურებს, ეს არ იქნება დაჩიჩოლაძის და ზალ გაჩიჩილაძის ბოლო ეთერი ჩვენს საქმიან ეთერში, მათი კომპანიის პროფილიდან გამომდინარე, დიდი ალბათობით Forbes-თან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული გეგმები გვაქვს, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ გავიგდეთ ახლა რეკლამაზე და ვიდრე ემზადება უკვე შემდეგი რუბრიკა ეთერში გასასვლელად, ნახოთ რეკლამა, რომელიც ასევე საინტერესოა ტევ პირველზე. დიდი მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. თბილისი რიგით მეათელით ფორუმს მასპინძლობს, რომელსაც წელს მოდერაციას 16 მოდერატორი და 100-მდე პრეზენტატორი გაუწევს. მათ შორის იქნება 50 მოწვეული საერთაშორისო მომხსენებელი. სესიების ძირითადი თემატიკა კი შეეხება ეფექტურ მმართველობას, ქალაქის ეკონომიკურ ზრდას და პარტნიორულ ქვეყნებთან თანამშრომლობას. ფორუმის შესახებ დეტალურ ინფორმაციას ახლა მარიამ ადამია მოგვაწვდის, რომელიც ამ წუთებს ღონისძიებაზე იმყოფება. მარიამ, დილა მშვიდობის, რა ხდება, როგორია წინასწარი სამზადის? ანა, დილა მშვიდობისა. ანა, თბილისის მერის ორგანიზებით, როგორც შენიშნა, რიგით მეათე ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების საერთაშორისო ფორუმი უნდა გაიხსნას. ახლა სამზადისის პროცესი მიმდინარეობს და ზუსტად 10 საათზე დაიწყება. ეს არის ერთგვარი პლატფორმა მუნიციპალიტეტების განვითარებასთან დაკავშირებული საკითხის განხილვისთვის და ასევე კარგი საშუალება არის მონაწილეებისთვის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის გასაფორმებლად, კონტაქტების გასაფართოებლად და ასევე საკუთარი იდეებისა და გამოცდილების გასაზიარებლად. რაც შეეხება უშუალოდ ფორუმს, წელს საკმაოდ მასშტაბური გამოვიდა, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ ბევრი მონაწილე იღებს მონაწილეობას და თემატიკაც საკმაოდ მრავალფეროვანია. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ წელს მონაწილეობას იღებს ისეთი მნიშვნელოვანი სპიკერები, როგორებიც არის მაგალითად EBRD-ის მთავარი ეკონომისტი და ასევე ესპანეთის ტურიზმის საბჭოს გენერალური დირექტორი. რაც შეეხება თემატიკას, ძირითადად ისევ და ისევ ქალაქ თბილისის განვითარებას ეხება როგორც ეკონომიკური მიმართულებით, ასევე ურბანული და გარემოს დაცვითი მიმართულებებით. უფრო დეტალური ინფორმაციას ახლა პირდაპირ ეთერში თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექუნიაძე გაგვაცნობს. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. უფრო კონკრეტულად რომ მოგვითხრათ, 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება ფორუმი და რას უნდა ველოდოთ, რა სიახლეები იქნება წარდგენილი? პირველად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თქვენს მედია ჯგუფს აქტიური მხარდაჭერისთვის. წელს არის რიგით მეათე ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი და შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მასშტაბური ამ ფორუმების ისტორიაში, რადგანაც როგორც წარმომადგენლობითი ნაწილი, ასევე თვითონ დელეგატების რაოდენობის მხრიდანაც, ასევე პარტნიორი ქალაქები, რომელიც მონაწილეობენ და დონორები აღნიშნული ფორუმის ორგანიზებაში, ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ დიდი მხარდაჭერის მქონე ფორუმია. ფორუმი რამოდენიმე წუთში დაიწყება, ის მოიცავს 16 თემატურ მიმართულებას, მათ შორის 8 თემატური მიმართულება იქნება დღეს და ფორუმი გაიხსნება შესავალი გამხსნითი ნაწილით, სადაც მონაწილეობას მიიღებენ აზიის განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც სპეციალურად ამ ფორუმისთვის ჩამოვიდა, ასევე ევროპის სამეზობლო პოლიტიკის რეგიონალური დირექტორი, რომელიც ასევე სპეციალურად ამ ფორუმისთვის არის ჩამოსული და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი დონორები, ეს არის აზიის განვითარების ბანკი და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. ამის შემდეგ უკვე ფორუმი გადაინაცვლებს თემატურ მიმართულებებში, ერთდროულად 3 პარალელური სესია გაიმართება და მთლიანობაში, ასე ვთქვათ, 8 თემატურ მიმართულებას მოიცავს დღევანდელი ფორუმის თემატიკა. საბოლოოდ უკვე დასკვნით ნაწილში დღეს ყველა მოდერატორი, ასე ვთქვათ, ყველა პანელის შეიკრიბება და ყველა იმ ინიციატივებზე თუ იდეებზე, რომელიც გაჟღერდება აღნიშნულ პანელებზე, იქნება შეჯამება, დღის შეჯამება შეიძლება ასე ვთქვათ. რისთვის არის აღნიშნული ფორუმი მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა მისათვის, რომ ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ქალაქებთან კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ ურთიერთობა და გარდა ამისა, ბოლო 1 წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტების შესახებ ერთმანეთს გამოცდილება გაუზიაროთ და დონორებთან მიმართებაშიც დავგეგმოთ ახალი პროექტები და რა თქმა უნდა, დონორები, რომლებიც აქტიურად არიან მხარდამჭერები თბილისის მერიის სხვადასხვა პროექტებში, იქნება ეს ინფრასტრუქტურული, სატრანსპორტო თუ ასევე სხვადასხვა მიმართულებით, კიდევ ერთხელ გვეძლევა საშუალება, რომ აღნიშნული ფორუმის ფარგლებში ახალი იდეები გაუზიაროთ ამ მიმართულებით. ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ 10 წელია უკვე ეს ფორუმი მიმდინარეობს. რა განსხვავება იქნება წელს? ანუ რას თავაზობს წელს განსხვავებულს მაყურებელს, დამსწრე საზოგადოებას და ასევე 10 წლის განმავლობაში რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილებები თუ იქნა მიღებული ფორუმის დასრულების შემდეგ? კი ბატონო, გეტყვით, მე გეტყვით, რომ გეოგრაფიაა გაზრდილი ფორუმის და რა თქმა უნდა, წარმომადგენლობითობა, რადგანაც ბოლო 2 წელია საკმაოდ გაიზარდა თვითონ ფორუმის ავტორიტეტი თბილისის პარტნიორ ქალაქებში და ასევე ჩვენს პარტნიორ დონორებში და ისინი საკმაოდ მაღალი დონის ექსპერტებს და კონსულტანტებს გვიგზავნიან იმისათვის, რომ აღნიშნული პანელების თემატიკა იყოს ძალიან ხარისხიანი და იქ დამსწრე საზოგადოებამ შეძლოს მათთვის საჭირო ინფორმაციის მიღება. რაც შეეხება თვითონ შედეგებს, მე გეტყვით თვითონ შარშანდელი ფორუმის ერთ-ერთ შედეგს, ჩვენ შარშან
ჰქონდა რამდენიმე ესეთი შედეგი ფორუმის ნაწილში, ეს იყო ინიციირება გაუკეთეთ თბილისში მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის პროექტს, რომელიც ხარდაჭერილი იქნა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ, ის შესრულებული იქნა ჩეხური კომპანიის მიერ და ხვალ თქვენ საშუალება გექნებათ ფორუმის ბოლოს დასკვნით ნაწილში გაეცნოთ, ასე ვთქვათ, აღნიშნული მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის პრეზენტირებას. ეს არის საკმაოდ კარგი დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ კარგად ასახავს იმ მიზნებს, რომელიც შეიძლება ამ კუთხით ჰქონდეს ქალაქს. გარდა ამისა, შარშან იყო კიდევ ერთი შეთანხმება, რომელიც გულისხმობს თბილისისთვის ხარისხის მინიჭებას, როგორც იმ პირობების გათვალისწინებით, რომელიც დღეს თბილისში და საკმაოდ მრავალკომპონენტიანი დოკუმენტი, ეს არის ISO 37120, რომლის მონაწილეც არის საკმაოდ ბევრი, საკმაოდ ესეთი მსხვილი ქალაქები და ეს პროცესიც მიმდინარეობს და წლის ბოლომდე ჩვენ ველოდებით, რომ ეს შეფასება რეალურად თბილისს ექნება. წელს რა იქნება ჩვენ გარდა ფორუმის ფარგლებში დაგეგმილი თემატური პანელებისა, რამდენიმე ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ შეხვედრებიც გვაქვს დაგეგმილი ჩვენ პარტნიორ ქალაქებთან, ასევე თქვენ გააჟღერეთ უკვე რომ ჩამოსულია თვითონ ბარსელონას ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელიც და ვფიქრობთ, რომ ალბათ ხვალ დღის ბოლოს გვექნება გარკვეული შემაჯამებელი ნაწილი, სადაც შეიძლება გაჟღერდეს ეს ინიციატივები, რომელიც აი ამ ორი დღის მანძილზე შეგროვდება. თქვენ ალბათ იცით, რომ აღნიშნული ფორუმის თემა არის პროგრესული ქალაქები და ჩვენ დავასრულებთ გარკვეული კონსენსუსით ამ ღონისძიებას, რომ აი ყველა დელეგატი, ყველა ქალაქის წარმომადგენელი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ 12 ქალაქია ჩვენი პარტნიორი ამ ფორუმის მიმდინარეობისას და ახლობით 70-მდე უცხოელი დელეგატი გვესწრება, რომლებიც ძირითადად სპიკერებად არიან წარმოდგენილი და 20-მდე ქვეყანა მონაწილეობს, მათ შორის როგორც სხვადასხვა ქალაქების კუთხით, ასევე სხვადასხვა დელეგატების ხაზით და ალბათ ყველანი ამ კონსენსუსით შევთანხმდებით, რომ ყველანი მზადა ვართ, რომ აი პროგრესული ქალაქების მიზნების მიღწევაში გარკვეული ასე ვთქვათ შევჯამდეთ მთლიანობაში და მომავალ წელს ჩვენი გაჟღერებული ინიციატივები კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ იქნას წარმოდგენილი და შეჯამებული თუ რას მივახციეთ და სად გჭირდება ასე ვთქვათ ურთიერთხარდაჭერა. ლედ ფორუმი უკვე ტრადიციის სახე აქვს და დარწმუნებულა შემდეგ წელსაც გაგრძელდება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ თბილისის ქალაქ თბილისმა, როგორც დონორებთან, ასევე მის პარტნიორ და მეგობარ ქალაქებთან გააღრმავოს ურთიერთობები, გაზიარებული იქნას ის პროექტები და ცოდნები, რომელიც ამემართულებთ არსებობს. ამიტომ ეს არის საკმაოდ კარგი პლატფორმა და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ აქტიურად განვითარდება მომავალში აღნიშნული ფორუმი. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან ერთად იმყოფებოდა ქალაქ თბილისის მერის მოადგილე ილეკნილე ქვინაძე. ფორუმი 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება და დასკვნით ნაწილში, როგორც უკვე მოისმინეთ, თბილისის მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის წარდგენა მოხდება. ფორუმი უკვე რამდენიმე წუთში დაიწყება, ჩვენ რჩებით ადგილზე და ჩვენ შემდეგ გამოშვებებში შემოგთავაზებთ უახლეს ინფორმაციას. მადლობა მარიამს. მარიამ ადამია გვერდებოდა ლედ ფორუმის გახსნის წინ საინტერესო ინფორმაციებით აუცილებლად დავალდებით პრეზენტაციას, რომელიც ამ ფორუმის ფარგლებში და გაიმართოს. დილას კი უკვე სპორტულად ვაგრძელებთ. ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ერთობლივად გაუწყობიან ეთერს კონფერენციაზე სპორტული ტურიზმის განვითარება საქართველოში და პერსპექტივები. დღეს ზურაბ ბოქულიშვილს მასპინძლობენ ისინი. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენ სტუმარს ბიჭები. დილომშვიდობის ანა, მადლობა წარდგენისთვის. როგორც ანამ თქვა, ზურაბ ბოქულიშვილია ჩვენი სტუმარი, საინტერესო აქტივობები გაგიგმილი სექტემბრის თვეში. პრინციპში შეგვიძლია რაღაც სპორტის რუბრიკა, ზაზა, მომავალშიც ვაპირებთ, რომ ეს რუბრიკა განვავითაროთ და უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ და რაღაც თემები ვახსენოთ, სანამ საუბარს დავიწყოთ. ბატონო ზურაბ, თქვენც ჩართული ხართ ამ პროცესში, დარწმუნებული ვარ, ევროპის ჩემპიონატი მინს გალბურჩი გუშინ ჩემპიონთა ლიგა დაიწყო და ერთიც ვახსენოთ, რომ გუშინ ფუტზალში საქართველოს ნაკრებმა ითამაშა რუმინეთთან 2-2, პირველი თამაში იყოს და მეორე თამაში გადაწყდება შეხვედრის, თუმცა ვიგებდით 2-0 შეგვეძლო იქვე ასეთ დავთავრებინა. მაგრამ პრინციპ შანსი გვაქვს, რომ თქვენ რა თქმა უნდა გვაქვს ახლა პირველი თამაშისთვის ძალიან მისაღებით, ან კაი გუნდი ყავს ახლა რაც ყველაზე ეს არის, რომ კარგი გუნდი ყავს და ძალიან მაღალი შანსი გვაქვს იმის რომ გავიდე და ალბათ გავალთ კიდევაც მე რა მგონია გონი ეს პერიოდი რაღაც ქართული სპორტისთვის კარგი გამოვიდა მაინც ასე თუ ისე შედეგები გვაქვს ხო შედეგები გვაქვს თუმცა უკეთეს შეიძლება თქვა თუ კალათბურთს ავიღებთ მოდი თუ დრო დაგვრჩება ამაზეც ვილაპარაკებთ მაგრამ ვისაუბროთ კონფერენციაზე რომელიც დაგეგმილია ბატონო ზურაბ და ზოგადად სპორტული ტურიზმის და იმ აქტიური ცხოვრების წესის განვითარებაზე როგორ მოხდეს მისი დანერგვა და პოპულარიზაცია. დიდი მადლობა ბექა. ესე იგი, როგორც ვიცით ხო, სექტემბრის ბოლოს 28-29 სექტემბერს თბილისში გაიმართება მოვლენათა სპორტული ტურიზმის კონფერენცია.
სპორტსი ტურიზმი ესე იქნება ამას და ну მთავარი თემები და მთავარი სასაუბრო რაც გვექნება ჩვენ სპიკერებთან, ჩვენ სტუმრებთან ეს არის როგორ ხდება რეგიონის განვითარება აი მოვლენების შექმნის და მოვლენების დანერგვის გზით. ახლა თქვენ ახლა ბიზნეს გადაცემაში ვართ და ჩვენებად მოგეხსენებათ რომ ეს გარკვეული სპორტული მოვლენები ძალიან დიდ გავლენას ახდენს საერთოდ ზოგადად რეგიონების ინფრასტრუქტურაზე, რეგიონების განვითარებაზე, მისი ბიზნესის სპეციალიზაციაზე და აქ ზუსტად ისე ავაწყოთ ჩვენ სპიკერატი, რომ ჩამოდიან ზუსტად აი ამ ივენთების, ღონისძიებების, შემქმნელების, ორგანიზაციო კომიტეტების ხელმძღვანელების ხალხი. მოდი აქვე სანამ ამ საკითხებს საუბრობთ, როგორც ვიცი ჩამოდიან უცხოელი სპიკერები ზირითადად და ხო ან მნიშვნელოვანია იმ მხრივ რომ გამოცდილი ადამიანები ამაზე რა ხო სპიკერების 99% არის უცხოელი, ესენი არიან უდიდესი კომპანიების ევენტიკას, რომელიც ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატის ასე საკომუნიკაციო პარტნიორი არის, მაგის ხელმძღვანელი ოლიმპიადის საორგანიზაციო, სოჩის ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელი, ESPN Communications გენერალური დირექტორი, Blue Rock-ის გენერალური დირექტორი, Iron Star-ის შემქმნელი, თვითონ კავუნი, ვალოშინი ორივენი იქნებიან, ეს არის ტრიატლონის უდიდესი ბრენდი არის. ხო და ნუ მოკლედ ის ხალხი, ვინც მართლაც არა რაღაც თეორიულ იმას კი არ გვეტყვის, რომ აი არიქა და ესე უნდა გააკეთო და აიხუროს კურსზე წავა. არამედ ის ხალხი, ვინც პრაქტიკულად მუშაობს და ვისთანაც ერთად ჩვენს გვაქვს გეგმები და მე იმედი მაქვს, რომ ამ კონფერენციაზე მოწვეული სტუმრებიც გაიცნობენ, და შეიძლება კიდევ ბევრი რაღაც დაიგეგმოს ჩვენ ქვეყანაში. აი კონფერენციის ნაწილი რომ ამოწუოთ, ასე ვთქვათ, როგორ არის დაგეგმილი, ანუ რა ფორმატი იქნება ეს კონფერენცია იქნება ორდღიანი, რა თქმა უნდა, ორდღიანი იქნება კონფერენცია, ანუ პირველი დღე მთლიანად დაეთვალა პრეზენტაციებს და ამ B2B შეხვედრებს. მეორე დღე გვექნება ესეთი არაფორმალური კონტაქტი ამ ხალხთან, რაც ასევე საქმიანი ნაწილი არის ბიზნესის ყველაზე უფრო ესეთ საქმიანი ნაწილი, როდესაც ავიც ყველა შეიძლება, რომ ესეთ აი არაფორმალური რაღაც კოსტიუმის გასტუგის გარეშე დავიდეთ და ვისაუბროთ რაღაც სიტუაციებზე და მე დარწმუნებული, აი ეს არის აი თვითონ პრაქტიკამ გვაჩვენა რა, ეს რაღაც წინა გაცილებით უფრო ატარა მასშტაბის კონფერენციიდან გამომდინარე, როდესაც სულ იყო 6-7 სპიკერი იყო ჩამოსული, ხო? დაიგეგმა უკვე მომავალ წელს Iron Star-ის ტრიატლონის ეტაპი აჭარაში, რომელსაც სეზონს გავხსნით ჩვენ პრინციპში Iron Star-ის, დაიგეგმა გმირთა თამაშები და ძალიან საინტერესო პროექტები დაიგეგმა უკვე ეთნოსპორტის განვითარება. აი უბრალოდ იმისთვის მინდა შედარებისთვის რა მოყვა, შედარებით მცირეს და რა შეიძლება მოყვეს უკვე. ეს ნაწილი არის საინტერესო პრინციპში ერთის ხრივ მსმენელები, ვინც დაესწრებიან ამ კონფერენციას, მათი მთავარი რას მოისმენენ ისინი და ასე ვთქვათ, რას წაიღებენ შემდგომ საკუთარ პროფესიულ წრეებში და მეორე აი ძირითადი შედეგები რასელით რა იქნება კონკრეტული. ხო, აი ზუსტად ეგ არის, ძირითადი შედეგები, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ძალიან ისეთი მრავალფეროვანი კარგი სასიამოვნო ქვეყანა ვართ რა, რომელსაც ბევრი რაღაც შეგვიძლია შევთავაზოთ ამ ინდუსტრიას. ჩვენი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ჩვენი რელიეფიდან გამომდინარე, ბევრი ახალი იდეა, ბევრი საინტერესო რაღაც შეგვიძლია შევთავაზოთ ზოგადად აი ამ სპორტული და ჩვენ სპორტულ ტურიზმს ნუ გავაიგივებთ აუცილებლად სოფლიო ჩემპიონატთან ფეხბურთში და რაღაც ოლიმპიურ თამაშებში. ეს იმდენ დიდი და ფართო სფეროა, რომ ეს არის რაღაც ერთ-ერთი ნაწილი სიტყვაზე ეს პროფესიული ტურნირები რა. ისედაც მივიღეთ. სოფლიო ჩემპიონატი ერთი მოდი პირდაპირ გეტყვი რა, ვერასოდეს ვერ ჩავატარებ, ვერც ოლიმპიადას და ვერც სოფლიო ახლა ყატარი სოფლიო ჩემპიონატისთვის ხარჯავს $200 მილიარდ. ახლა მოდი რეალობიდან რეალობას გავყვეთ რა, რომ ჩვენ ყატარს ზოგადად რა ვითარება ქვეყანაში ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებით სპორტი და ბიზნესი მაინც ჩანასახოვან ეტაპზე არის და ეს განვითარება თუნდაც აი სახელმწიფოში არის ხო ეს. თქვენ როგორ შეაფასებთ და რესურსებზე ვისაუბრეთ? აი მაგაზე ადრეც ქონია რა ჩვენ საუბარი. სპორტი და ბიზნესი არიან ჩანასახში არ არის, ეს არის ბიზნესის მხრიდან არის ეს წმინდა სოციალური კუთხით უდგება სპორტში იმას, ვიდრე თავით წმინდა ეკონომიკური, იმიტომ რომ მე არ ამგონია ხო იმას კონდეს რომელიმე ბიზნეს კომპანიას რეალურად აი ეს სიტყვაზე რომელიღაც ნაკრების სპონსორი და პარტნიორი რო ხდება და რეალურად რა მოიტანა მისმა გაყიდვები გაეზარდა კლიენტთა ბაზა მე არ ამგონია რომ კონდეს ხო თუ აქ ძალიან კარგი საქართველოს სადაც ბაზარი ძალიან მცირეა. ხო მე არ მინახია ეგეთი არის. შესაბამისად ახლა მე ადრეც მithქვია რომ ეს
იმდენად არა ბიზნესის ბრალია, თვითონ სპორტში დასაქმებული ხალხის პრობლემა უფრო არის, იმიტომ რომ ამათ უნდა მისცენ ამ ბიზნესს რაღაც კონკრეტული ისეთი სხვანაირი შეთავაზება, ხო, რომელიც ელემენტარულად უნდა იცოდნენ რა კლიენტთა ბაზა ყავს, ხო, რა ვინ აყავს გულშემატკივარი, რომ ამაზის ხონია საუბარი. ეს თემა რო ცოტა გავშალოთ ზოგადად, აი ორი სიტყვით შეგვიძლია შევეხოთ. ამის პრობლემა ისიც ხო არის, რომ ძირითადად საქართველოს სპორტი სახელმწიფო ფულისგან იკვებება და შესაბამისად აი ეს მესვეულები ვინც არიან, ნაკლებად ზრუნავენ ბიზნეს მიმართულებით გაფართოებაზე და კერძო მიმართულებით. მე თუ მკითხავ, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა რა. იმიტომ რომ შესაძ შენ ხარ დოტაციაზე, შენ ელემენტარულად იმის мотиваცია რომ შენ თვითონ ეს კნა არის აცილებით უფრო ნაკლები. რა თქმა უნდა ეს ხვალ და ზეგ ვერ მოხდება რომ სახელმწიფო მოარი თქვას სპორტის დაფინანსებაზე, მაგრამ ეს პროცესი თუ არ დაიწყო და ჩვენ თუ არ დავისახეთ მიზნად, აი ყველაზე ისეთ მაგალითს გეტყვით, აი რუსეთი, ხო, სახელმწიფო, რომელიც იმედა საბჭოთა კავშირის სპორტი პოლიტიკად რო ქონდა გადაქცეული და სახელმწიფო პოლიტიკის რანგში რო არის აყვანა მედლებს რო ითვლიან ყველაზე გამწარებულები, ხო? რუსეთიც კი 2030-35 წლისთვის მაგათ სამოქმედო გეგმით უნდა სახელმწიფოს დაფინანსება ფედერაციებში უნდა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ეს არის ელემენტარული ევოლუციის განვითარების პროცესი. ხო? აქაც ბუნებრივია რომ ეს პროცესი ხა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ხო პარლამენტის სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტთან მიხარია ძალიან ბევრ ამის ჩვენი აზრები არათუ ემთხვევა არამედ ძალიან ისეთ საინტერესო გაცვლა რა თქმა უნდა ჩვენც აქეთკენ უნდა წავიდეთ ხო იმიტომ რომ არ შეიძლება სახელმწიფო იყოს მუდმივად გამსემი თველი სუბსიდირებიდან გამო ხო აი იგივეა რა აი დაახლოებით იგივე არის რომ აი ესე იმიტომ რომ როცა რაღაც დარგი სუბსიდირება საჯა ეს მე მოვჩა ეს არ არის ის დარგი რა რა ეგრე გამოდის ხო რეალურად და ახლა სპორტი ჩვენთან საჭირო რო არის და სპორტის რო არა აქვს მარტო ახლა ბიზნეს დატვირთვა ეს ვიცით ხო დღემდე ვერ გავკვია ახლა ევროკავშირმა რა კანონებით მიუდგეს ჯერ გადაწყვიტეს რომ ვითომ ბიზნესია მე მარტო ბიზნესი არ არის სოციალური დატვირთვა ყველაფერი ერთად ამიტომ სპორტს ესე რა თქმა უნდა ვერ მიუდგები შენ რომ აი თუ არ მოიტანე მოგება არ უნდა ეყო რა თქმა უნდა ვერა იმიტომ რომ ამას სხვა სიტუაციები აქვს მაგრამ ის რომ ეს მოდელი და სახელმწიფო და კერძო სექტორის თანასწორობა ბალანსი რომ მაინც დაცული იყოს ხო ეს არის აუცილებელი და ჩვენ რა თქმა უნდა მივალთ მანამდე რა მოდი ეს არის ეს პოლიტიკა უნდა აიღოს ქვეყანა პოლიტიკა უნდა აიღოს ფედერაციებმა და ნუ უნდა იყოს კონფერენციის ერთ-ერთი თემა არის ის რომ მენეჯმენტის სწავლა და ორგანიზაციის მონაზიება და ასე შემდეგ შესაბამისად ვინც ამ კონფერენციას დაესწრებით დიდი ეჭვი მაქვს თუნდაც აი ამ მიმართულებით შეიძლება ახალი თვისებები და იდეები შეიძინოს რაც ხელს შეუწყობს თუნდაც სპორტის განკერძოებაში მცირე მაგრამ და პრეზენტაციას რომელიც მივიღეთ საუბარია რომ თქო სკოლებში უნივერსიტეტებში იქაც ასე ვთქვათ მოხდეს განვითარება პოპულარიზაცია თქვათ მარტო მხოლოდ ჯანსაღი ცხოვრების წესისა და აქტიურობის პოპულარიზაციაზე არ შეიძლება იყოს საუბარი, ხო შეიძლება იყოს საუბარი სკოლებში თუნდაც ან უნივერსიტეტებში ამ მენეჯმენტის თვისებების გამომუშავებაზე. ხო, იცი არ ბექა ხა აი ჩვენ რაღაცები რომ გავყოთ რა ისე კი ეს ერთი პროგრამა რომელიც ჩვენ შევიმუშავოთ ჩვენ ფედერაციამ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად არის აქტივი, იყავი აქტიური საქართველოში, რომელიც იქნება ეს არის წმინდა ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა, ეს არის სკოლებიდან დაწყებული სწორი კვება, რომ ეს ფიზიკური აქტივობა არ არის რაღაცა ისე ესეც საბჭოთა გამონაკლისის ფიზიკური აქტივობა. ეს სპორტსმენი თუ ყარ აუცილებლად შტერი უნდა ყარ რაღაც სტერეოტიპები არის რა, ჩვენ როცა ანუ პირიქით არის, ხო ახლა ჩვენ შევხედოთ ხო იმ ქვეყნებს ვინც გაიარა რა ეს განვითარების გზა ფიზიკური აქტივობა არის ის ასე ვთქვათ ფულზე რაზეც დგას სახელმწიფო ხო ეს არის წმინდა ეკონომიკური ფაქტორი, სოციალური ფაქტორი, დემოგრაფიული ფაქტორი თუ არ იქნა ერი ჯანმრთელი იმას არ იქნება არც ეკონომიკური განვითარების პერსპექტივა არანაირი განვითარების აი უბრალოდ ელემენტარულად არ იქნება თუ ეკონომიკაზე გვინდა გეტყვით ხო როცა სახელმწიფო იღებს სოციალურ პასუხისმგებლობას საყოველთაო ჯანდაცვაზე და ეს არის ახლა ყველა ვიცით ხო ეს არის სახელმწიფოსთვის ძალიან დიდი წნეხია რა და როცა ჩვენ არ ვზრუნავთ პრევენციაზე
ეს არის, ნუ რავი, აბსურდია, ხო? იმიტომ რომ ამ ციფრად ჩადებული ამ პრევენციაში და მასობრივი სპორტის განვითარებაში ჩადებული 10 მილიონი ჩვენ რეალურად 50, 150 მილიონი ზოგავ ყოველწლიურად და ეს ძალიან დიდ ეკონომიკურ ეფექტს გაძლევს. ამ პრეზენტაციაში რომელიც მივიღეთ, ნუ ბიაქტივის ფარგლებში არაერთი პროგრამა იყო, მაგრამ ჩემთვის საინტერესო იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სპორტსმენებზე ცალკე გამოყოფილი პროგრამა. ჩვენს ქვეყანაში ეს ადამიანები ყოველდღიურ ჩაგვრაში და ასე ვთქვათ, მათზე არც ქალაქი და არც ერთი საერთოდ ქვეყანა არ არის მოწყობილი და მით უმეტეს სპორტსმენები, რომლებიც ჩრდილში არიან მოდი პირდაპირ და ნაკლებად ჩანას კატეგორიულადაც მოვიდა ხა. აი ქუჩების ადაპტირებას რო შევხედოთ, მარტო მაგეთი არის საფრთხელი ზოგადად რომ მესმის რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა კუთხით ძალიან ბევრი ვართ სამუშაო და ეხა არ მეყვარს ხოლმე რაღაც იმან თუ არ გაგი. ჩვენ ყველამ რაღაც ის ვქნათ, ხო რომ ეხა კი ამ სპორტსმენებისთვის ეს სხვადასხვა უკრაინული პროექტი არის, ასე თქვი რომ ეს გმირთა თამაშები, რომელიც შეიქმნა ამპუტანტი სპორტსმენებისთვის და ძალიან ისეთი უკვე ნატოს ეგიდით დატარდება. პირველი აქ გვექნება ახლა 30 სექტემბერს ესეთი გრაფიკი გვაქვს რა. 30 სექტემბერს საჩვენებელი და მე რა თქმა უნდა ჩვენს გვინდა რომ საერთაშორისო გვინდა არა უმასპინძლებს საერთაშორისო ტურნირს ამ გმირთა თამაშების და ნუ რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი ფორმაა, როდესაც ხალხს შეუძლია რაღაც რესოციალიზაცია და ჩაერთოს ამ სისტემაში. მსგავსი პროექტები შეუწყობს თავისთავად სამ ყველაფერი ამის განვითარებას წინა პლანზე წამოწევას და შემდეგ უკვე ჩართვას სხვადასხვა ადამიანების თუნდაც იგივე ბიზნესის და სხვა კუთხით დანახვა ზოგადად სპორტული და ჯანსაღი განვითარების. აი მე შეიძლება მე ოპტიმისტი ვარ და ეს ოპტიმიზმი ალბათ გადამდებია ხოლმე რა. ჩვენ ახლა ეს პროექტი რო ის ქვენით ხო ბიაქტი არის დღეში გვაქვს ალბათ ერთი 50 შეხვედრა ხოლმე ბიზნესებთან, ინსტიტუტებთან, სულ ყველასთან. ეს ბიაქტი მოიცავს რამდენიმე მიმართულებას. ეს იქნება ირბენა საქართველოს რანჯორჯია პროექტი, ეს იქნება აი სოფლიო სიარულის დღე, ნუ ქუჩის კალაბურთი და ძალიან ბევრი შეხვედრიდან გამომდინარე, რომელიც ბიზნეს სექტორთან მქონდა, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა უკვე წამოვიდა პარტნიორად. აი მაგიტო რაც ხანაერი განწყობით. წეგან რაზეც საუბრობთ, ხო, მიწოდების და სწორად დავაპარაკეთ. ამის მოთხოვნა და ამის მოთხოვნილება ბიზნესში თურმე დიდი ხანია ყოფილა. მე რამდენიმე კომპანიები ის კი მითხრა, რომ აუ აქამდე რატო არ ქონა ამაზე საუბარი. ეხლა რა ეთქო ჩემი თავი დავადანაშაულე რომ არ ქონა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ სულ ქონდა ხოლმე ამაზე, მაგრამ ეთქობა სიტუაცია მომწიფდა საიმისოდ, რომ იმიტომ ზოგი ბიზნეს კომპანია ამას არ გიქხოვს როგორც სოციალურ პროექტს, ზოგი როგორც ბიზნეს კუთხეს, წმინდა ბიზნეს დაბანდებას უდგება და მართლა დადგა და უყურებლა დაიგო ჩვენი დრო ხდეს თან პიარის მართულებისას ჩვენი დრო ნამდვილად იწურება ორი სიტყვით ბატონო ზურაბ კიდევ ერთხელ ვთქვით მაგის მე რა თავარია ანუ ზურას ნათქვამზე გამახსენდა რომ მივდივარ ბიზნესთან და სადიყავი აქამდე და ნუ მე როგორც ახლა ისეთი გულიანი ადამიანი გზნობს ეს თავს თვითონ და როგორ დამაგვიანდა შეკრებასთან და ეხლა თავარია რომ ამის მერე ცოტა ჯიბეზე გაიქრან ხელი და იმედი მაქვს რომ ის მერე რაღაცა პარტნიორობა შედგება. ეგ არის რა ყველაზე კარგი ამ კონფერენციასთან თორე. ამუსიაგდების კარგი. ხო რაღაცა ბევრი ამბავი ვიცი. არა, იცი რატო ეხლა ბევრი წამოვიდა უკვე და ნეტა ადრე დაგვეწყო მაგას ვამბობ თორე უკვე გაიკრეს კარგია რა. ამ შემთხვევაში ჩვენი დრო იწურება და ბატონო ზრო კიდევ ერთხელ რო უთხრათ მაყურებელს ეს კონფერენცია როდის გაიმართა და პრინციპში დღეს შეგვიძლია ამით დავასრულოთ. 28 სექტემბერს დილას დავიწყებთ ჩვენ 10 საათზე რეგისტრაცია დაიწყება სასტუმრო ჰუალინგში, 11 საათზე უკვე საქმიანი ნაწილი დაიწყება. გელოდებით, ნუ ყველას ბუნებრივია, არ იმიტომ რომ ადგილები ახლა შეზღუდული არის, მაგრამ მომზადდით დაგვირეკეთ ყველა სამწუხაროდ. გელოდებით, მაგრამ გელოდებით, ნუ სამაგერად ყველა რა თქმა უნდა იქნება შესაძლებლობა რომ გაეცნოს კონფერენციის მასალებს, აიბეჭდოს და რა თქმა უნდა. ირბინე ირბინე საქართველოში კიდევ ახლა ყველას გეპატიჟებიც სიარული თუ შეიძლება თან წონის პრობლემასაც მიყავ. სურამ დღეს ირბილი გამოტოვა თუ არა. ვირბინოთ და ვიარო. ფოტო მომაკალდა მისი, ეთყობა დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში რო არის, თუ მოასწარა. არა, რა თქმა უნდა, დღეს დილას პირიქით 5 საათზე ავდექი რომ 2 საათი შემოსულებინა გრაფიკი და ეთყობა შენ ჩემგვერდს არ შეგვიძლია. ველი ფოტოებს, მაშინ არ დამეშვა. 6 საათსა და 30 წუთზე უკვე იყოს ირბილის ფოტო. ხო, ქუჩის კალაბურთის პრინციპში
ჩვენ რეჟიმზეა და მე მგონი რომ საქმიანი დილის მადლობა მოვიწვიოთ. მადლობა ზაზა აბაშიძეს და ბექა ბაციკაძეს ზურაბ ოქოლიშვილის სტუმრობისთვის, რომელიც კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი გახლავთ. შეუპოვარი ადამიანია წლების განმავლობაში სურა და არ ეშვება იმ თემას, რომელიც თulis რომ მისია ჩვენ საზოგადოებასაც მიგვაჩნია, რომ ეს ყველაფერი წარმატებულად უნდა შედგეს და მე იმედი მაქვს, ყოველ შემთხვევაში მას ჩვენი საქმიანი ეთერის მხარდაჭერა აქვს სრული, რომ დაუფასდება თავის პარტნიორებთან ერთად ამაგი, რომლის დამკვიდრებასაც ცდილობს ქართულ საზოგადოებაში წარმატებები ზურაბ ოქოლიშვილს და მის პარტნიორებს. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე. კიდევ ერთი ჩვენი თანაწამყვანი ივა ჭყონია შემოგვიერთდა დაასრულა. ხო, დაასრულა სადაგი დღეები კი არა და კვირეები. რამდენი გამოუვიდა? ბევრი. ივა, ესე არ შეიძლება. სულ რამდენიმე წუთში ივა ჭყონია იქნება ჩვენს პირდაპირ ეთერში და საკმაოდ საინტერესო სტუმარს წარადგენს, რომელიც გახლავთ დისტრიბუტორთა საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ერთ-ერთი წევრი. შემოსავლების დროა ტელეპიროლზე სულ რამდენიმე წუთში გებრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილის მაყურებლებისათვის კი უკვე კარგად ნაცნობ თანაწამყვანთან ერთად ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, სატელევიზიო სეზონზე მისთვის პირველ ეთერში ჯეო ჰოლდინგის დირექტორ სოლომონ ნავდარაშვილს მასპინძლობს დღეს. დილა მშვიდობის ივა, მივესალმები შენ სტუმარსაც. წარმატებულ სეზონს გაუგზელდა სეზონი დასვენების. წარმატებულ სატელევიზიო სამუშაო სეზონს გისურვებ და რა თქმა უნდა პირველ ეთერზე წარმატებები. წარმატებები ივა ჭყონიას. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ერთობლივად წარმატებული სეზონი, წარმატებები სრულად საქართველოს ყველა იმ ადამიანს, ვინც არის საქმიანი, ვინც არის ბიზნესით დაკავებული და ვინც საქართველოში ესე რომ ვთქვათ ბიზნეს ამიც ქმნის და ვისაც ძალიან ბევრი ადამიანი ყავს დასაქმებული და ქვეყნის ეკონომიკას აძლიერებს. მივესალმებით ჩემს პირველ სტუმარს ამ სეზონში ჯეო ჰოლდინგის დირექტორს ბატონ სოლომონ ნავდარაშვილს, რომელიც ვიტყვი რომ საკმაოდ გამოცდილი კადრი არის დისტრიბუციაში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი საფეხურებია გავლილი, ბევრი საფეხურები, ანუ სუქვევითა საფეხურიდან დაწყებული, ანუ დირექტორობამდე საკმაოდ საინტერესოა გზა აქვს გავლილი და მოდით სანამ ჯეო ჰოლდინგზე ვისაუბრებდით, ჩემთვის საინტერესო არის შენი მხრიდან ვთქვათ წარმოგვიჩინო რა არის დისტრიბუცია და ალბათ მაყურებლებისთვისაც საინტერესო იქნება ზოგადად შეექმნათ შეხედულება დისტრიბუციასთან დაკავშირებით. თუ რა ხედვა გაქვს შენ? რა არის დისტრიბუცია ზოგადად და რამდენად მნიშვნელოვანია? სფერო და დარგი. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება დისტრიბუციას, დისტრიბუცია პრინციპში არის ის რომ პროდუქტი მიაწოდო საქართველოს ხარისხიანად წარმოადგინო მაღაზიებში და შემდეგ მოახდინო რეალიზაცია. ამ ბოლო დროს სამომრავლო სადისტრიბუციო კომპანიები საქართველოში და ჩემი აზრით დღევანდელი ახალგაზრდობის თუ არ ვწდები 50% ვინც დაამთავრა სასწავლებელი, დასაქმებულია დისტრიბუციაში და აქვს საშუალება რომ განვითარდნენ და ასე თქვა თავიანთი თავი წარმოადგინონ. გახდნენ წარმატებულები და ზოგადად დისტრიბუცია უფრო ცოტა ესეთი რთული თემაა თავისი ნიუანსებით და თავისი რისკებით და ასე შემდეგ. ეს უკვე ალბათ სახელმწიფოც დამოკიდებულია ძალიან ბევრი რამ და ბაზარზე და ასე შემდეგ. დისტრიბუციაში არსებული გამოწვევები, დღეს რა გამოწვევების დგას დისტრიბუციის წინაშე? საქართველოში, რა თქმა უნდა. რა გამოწვევების წინაშე ხართ, მაგალითად, აი თქვენი კომპანია, თქვენი ჰოლდინგი? ჩვენი გამოწვევა ახლა კურსის უჭირავს ის რომ ანუ ზოგადად ხარისხიანი იყო და იყო პირველი ლიდერი იყო ბაზარზე, ალბათ ნებისმიერი კომპანიის, ანუ მიზანიც ეს არის. შესაბამისად, ჩვენი მიზანია ახლა ჩვენს ქვეშ არსებულ ბრენდებს გაუწიოთ ანუ ხარისხიანი დისტრიბუცია და მაქსიმალურად
წარმოვადგინოთ საქართველოში არსებულ ობიექტებში, მაღაზიებში, ჰიპერმარკეტებსა და სუპერმარკეტებში. აქვე ეს დავამატებ, რომ დისტრიბუცია არის სფერო და არიანის ადამიანები დასაქმებული, რომელსაც თქვა პროფესიონალური განათლება დისტრიბუციის კუთხით ჯერჯერობით, ესე ვიტყოდი, არ ჭირდება და თქვა გაცილებით უფრო მარტივია დისტრიბუტორად მუშაობის დაწყება და რაღაც სპეციფიური ცოდნა არ ჭირდება, ვიდრე თქვა იურისტად, ვიდრე თქვა ექიმად და ასე შემდეგ. და ანუ ის ადამიანები, ვინც თავის პროფესიით ვერ ახერხებენ გაგრძელებას, თქვა, როდესაც დამთავრებული აქვს, თან ვისაც საშუალო სასწავლებელი აქვს დამთავრებული და არ თulis რომ დაამთავროს უმაღლესი სასწავლებელი, ანუ მათთვის გაცილებით უფრო ადვილია მოხვედრა აქ. თავარი არის მონდომება და თავარი არის პატიოსნება, ეს უბრალოდ დავამატებდი. კი, ძალიან ბევრი მაგალითია, მაგიცი რომ ანუ თქვათ საბანკო სფეროდან არის მოსული ადამიანი და ძალიან წარმატებული მენეჯერია დღეს, ასევე მედიცინიდან და ასე შემდეგ, ანუ შეიძლება რაღაც მომენტში იქ არ გამომართლა, ანუ უბრალოდ უნდა რომ გაიაროს სხვა სფეროში მოსინჯოს საკუთარი თავი და აღმოჩნდა რომ ანუ გაყიდვებში, ბიზნესში ძალიან წარმატებული ადამიანი გახდა. სოლომონ, ჰოლდინგი რამდენ კომპანიას აერთიანებს? ამ წუთას არის 3 დამოუკიდებელი კომპანია. და რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული დღესდღეობით ჯამში ჰოლდინგში? ჰოლდინგში დასაქმებული არის 300-მდე ადამიანი. საკმაოდ დიდია მათი რიცხვი და გისურვებთ რომ რა თქმა უნდა კიდე და უფრო გაზრდილიყავით და რა თქმა უნდა მეტ კომპანიები დაგემატებინათ. როდის დაიწყო ჰოლდინგმა ფუნქციონირება, როდის დაარსდა თვითონ ჰოლდინგი? ჰოლდინგი დაარსდა 2008-ში, 2008 წელს დაარსდა ჰოლდინგი და BD კომპანია, იყო პირველი კომპანია ჰოლდინგში, რომელიც შეიქმნა. როშენის ბრენდი, დისტრიბუცია. შემდგომში უკვე აქტიურად დავიწყეთ, ანუ ერთი მიმართულება გვაქვს, საკონდიტრო მიმართულება, ერთი კომპანია ექსკლუზიური გუნდით, რა თქმა უნდა, მეორე კომპანია Iceland Georgia არის იმპორტი ნაყინი. მესამე არის პირადი ჰიგიენის საშუალებები. და შეიძლება ითქვას, რომ პირველი იყო BD, მერე Iceland Georgia და BD Plus-ი ეს ბოლოს. ნუ მაინც დივერსიფიცირებულია სხვადასხვა კუთხით მიდიხარ და თქვა ერთი კუთხით მარტო ტკბილეულის კუთხით არ ვითარდებით, მარტო ქიმიის კუთხით არ ვითარდებით და საკმაოდ ფართო პაკეტს მოიცავს და ნამდვილად აქედან გამომდინარე საკმაოდ ფართოდ ხარ წარმოდგენილი საქართველოს ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვათ იგივე დისტრიბუციისთვის მერჩენდაიზინგი, თქვათ რამდენად გაუსმევდით ხას მერჩენდაიზინგს, რამდენად მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში კიდე და კიდე უფრო განსაკუთრებით წამოიწია, რადგანაც ოდესაც ქსელური მარკეტები, ჰიპერმარკეტები ვითარდებიან, აბსოლუტურად შეიცვალა ბაზარზე. თვითონ მოთხოვნები და მოდი ამასაც რომ გაუსვათ ხას თქვენი მოსაზრება. მერჩენდაიზინგი, ანუ ასე თქვათ, ყოველთვის გასაგებენაზე არის, ანუ პროდუქტის ხარისხიანი წარმოდგენა თაროზე. როდესაც ყიდველი შევა და დაახვედრა პროდუქტს და შესაბამისად ის ბრენდები, რაც ჩვენ ახლა ამ წუთას გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხარისხიანად იყოს ან წარმოდგენილი და რა თქმა უნდა წლების მიხედვით უფრო რთული ხდება ამ ბრენდების წარმოდგენა თაროზე, რადგან კონკურენცია გაიზარდა, ძალიან ბევრი კომპანია შედის უკვე მაღაზიაში და რა თქმა უნდა ყველას უნდა ის საუკეთესო ადგილები, რომ თავისი ბრენდი წარმოადგინოს, რომ გაყიდვები მოახდინოს მაღაზიაში. ბატონ სოლომონთან კიდევ ერთხელ მივესალმები მას მადლობა მისი დროისთვის და მობრძანებისთვის ჩვენს რუბრიკაში ჯეოჰოლდინგის პორტფოლიოში ჯამში თუნდაც დივერსიფიცირებულ კომპანიებში რომელიც ნაწილი როგორც თქვენ ბრძანეთ იმპორტითაც არის დაკავებული ჯამში რამდენი ბრენდი შედის ანუ ვიცი რომ უცულობითია მაგრამ ჯამურად თუ შეიძლება რომ ვთქვათ რამდენია ჯამში შემიძლია ვთქვა რომ 15-მდე ბრენდი იქნება დიახ შემიძლია დავასახელოთ ჩამოთვალა. არის საკონდიტრო მიმართულებით არის როშენის ბრენდი, ეს არის უკრაინული პროდუქტი, საკონდიტრო, ასაცონი კონფეტები, ფილები, ბომბები. უკრაინა და მსოფლიო როშენს იცნობს და მისი თავდაპირველი დამფუძნებლიდან გამომდინარე. ფაქტობრივად შეგიძლიათ თქვათ, რომ აღარ ეკუთვნის თუ არა გაყიდა პოროშენკო მარც მახსოვს ზუსტად. გაყიდვით თვითონ ბიზნესი არ გაყიდულა. თვითონ მაგრამ უბრალოდ მართვა აქვს სხვა ადამიანს. მენეჯმენტი შეიცვალა. ხო.
მენეჯმენტი შეიცვალა. კარგი, როშენი იქით იყოს. პოროშენკოს პარტნიორობა სხვა დროისთვის გადავდოთ მაგაზე საუბარი, მაგრამ დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრი ბრენდები გაქვთ წარმოდგენილი. კი, ანუ საკვირაო მიმართულებაში არის სამიფრედის ფერეროს მიმართულება, რაც შეეხება საკონდიტროს, შემდეგ უკვე Iceland Georgia-ში შედის შემავალი ბრენდები, არის Mars-ის სნიკერსის ნაყინები, ასევე არის უკრაინული ნაყინი Rudy, ასევე არის Karovka, რუსული ნაყინები და ნახევრაფაბრიკატებია, ისიც უკრაინული Levada. ანუ შეიძლება ითქვას, რომ Geo Holding-ის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი ქვეყანა არის უკრაინა, ხო? კი. შეიძლება ითქვას. თუმცა ასევე მესამე კომპანიაში BD+-ში გვაქვს თურქული ბრენდებიც, ეს პირდ ჰიგიენის საშუალებები, ეს კომპაქტის ბრენდი, საქართველოს ცნობილი Sofia, და ინდონეზიური ეს Bea. ბატონ სოლომონ, ერთი კითხვას და ივასთან კვლავ გააგრძელეთ, მე თუ მას დარჩა ცხადია კითხვები. თვითონ Geo Holding-ი მთელი ამ წლების განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ისტორია შექმნა და პორტფელი. ეს 100%-ით ქართული კომპანიაა თუ ყავთ პარტნიორები, ან თქვა იზიდავთ სხვადასხვა 100%-ით ქართული კომპანია და ქართულები არიან დასაქმებულები. მე არ შემიძლია არ მივესალმოთ ჩემ მეგობრებს, კომპანიის დამფუძნებლებს, ბატონ გიორგის, ბატონ დიმიტრის და წარმატებები უსურვო, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ძალისხმევა აქვს ჩადებული, საკმაოდ დიდი შრომა აქვს ჩადებული და ვიცი რომ უშუალოდ არიან იმ პროცესებში ჩართული, უშუალოდ არიან მართვაში ჩართული და გვარებიც გითხარი ბატონ დიმიტრის და ბატონ გიორგის სურპრიზზე მგონია. დიმიტრი მესხიშვილი და გიორგი თვალავაძე. წარმატებები მათ. საკმაოდ კარგი ადამიანი და რომლებიც საქართველოში ძალიან ბევრი მიმართულებით ანვითარებენ ბიზნესს და საქართველოს სასახელო მამული შვილები არიან, მოდეს ადრეგზელო რომ გავაგზელოთ გიორგი მე და შენ. კაი, ცოტა ადრიანად მოგვიწევს. არა უშავრად. ქართველების თვითონ თავიდანვე ჯობია დილიდან ესე ომახიანად. მადლობა მათ. ასე რომ მოდი სოლომონ ბოლოს კითხავ სამომავლო გეგმებზე თვითონ Geo Holding-ი სამომავლო გეგმებზე რას გეგმავს ეს დიდი ჰოლდინგი ალბათ ექნება ისეთი ამბიციური გეგმები მომავალში და რა თქმა უნდა თუ საიდუმლო არ არის რომ გასიახლებს ველოდოთ თქვენგან ამ წუთისთვის Geo Holding-ში ჩვენ გვეგმავთ რაც გაგვაჩნია ეს ბრენდები და ეს კომპანიები მივიყვანოთ ან მაქსიმალურად ან ხარისხიან დონეზე ანუ დავფაროთ საქართველოს ხარისხიანად ეს რაც ვახსენეთ merchandising და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ჩვენ საქართველოს სრულიად არ ხართ ჯერ წარმოდგენილი. კი, როგორ საქართველოში ყველგან ვართ წარმოდგენილი, მაგრამ ფილიალები თქვენ. კი, უბრალოდ ხარისხიანი დისტრიბუცია, რასაც ქვია, რომ აი merchandising-ი და უშუალოდ უფრო ხარისხიანად რო წარმოგვიდგენ მაღაზიაში, ანუ რომ შექმნა მაქსიმალურად შესამჩნევი ლაქები, შესაბამისად არის ძალიან დიდი სამუშაო მაგისთვის. ეს ტემპი ჩვეულებრივად გრძელდება ყოველთვის, ანუ მაგას არ აქვს ასასრული, ასე ვთქვათ, რადგან ახსენე კონკურენცია ძალიან დიდი და გარდა მაგისა ჩვენ ძალიან ხშირად დავდივართ გამოფენებზე და ყოველთვის მივესალმებით საინტერესო ბრენდებს და შესაბამისად ჩვენც ვითარდებით. და ბოლოს არ შემიძლია არ კითხო რომ თქვათ ყველაზე მეტ პრობლემას ჰოლდინგი რას აწყდება საქართველოს ბაზარზე ყველაზე მეტ პრობლემას და თქვათ რის გამოსწორებას ისურვებთ რომ უფრო თავისუფლად და უფრო კარგად განვითარდეთ ყველაზე დიდი პრობლემა ამ წუთისთვის ალბათ დისტრიბუცია ანუ არის დაუცველი ანუ დაუცველია თვითონ ბიზნესი ასე თქვათ კანონით მაინც უფრო დავა კონკრეტულად რა ასპექტში რომ უფრო გასაგები გახდეს ეს ჩემს გასაგებია მაგრამ ჩვენ შენ და კონკრეტო რაღაც ისე გამოდის რომ მარტო ავიძაღლივით გამოდივარ ყვირივარ რაღაც პრობლემებზე რომ გასიტყვით ბატონო გიორგი ძირითადად ესე ხო მარტოს მიწევს პრობლემებზე საუბარი და კარგი იქნება რა თქმა უნდა თუ მოусმენენ იმ კომპანიებს რომლებიც წარმოდგენილი იყო ჰოლდინგის დირექტორის მხრიდან უგაცრად ინდუსტრიის დაუცველობაზე საუბარი უკვე კარგი შეხიდებაა მთელი იმ ყოველკვირეული ნარატივი რომელსაც ბატონო თქვენ აქ გადაგებთ თქვენი ასოციაციის წევრებთან ერთად, ასე რომ მგონია, რომ თემაზე ჩაღრმავება შეიძლება და დარწმუნებული ვარ სხვა ჩვენი გადაცემებით, საქმის კურსი, იგივე სხვა თემები დაკავდებიან ამ თემით, იმიტომ რომ აუცილებლად საკმაოდ ბევრი პასუხი უნდა გაეცეს ამ კითხვას, რატომ არის დისტრიბუცია დაუცველი და რატომ არის ეს თემა მუდმივად ჰაერში ჩამოკიდებული. რატომ არის დაუცველი, რომ თქვა, ხოლმე რომ ესეთი კითხვები აღარ დარჩეს. ხო, ეს მარტივია ეს ყოველთვის ცნობილი თემები, როდესაც იხსნებიან მაღაზიები, იხსნებიან ქსელები, ქსელს ანუ გულისხმობ ჰიპერმარკეტები, სუპერმარკეტები, რომლებიც თვითონ იძახიან რომ ჩვენ ვართ ქსელი და ეს ქსელები შედგებიან
10-15 და მეტი მაღაზიით და შესაბამისად რამოდენიმე რაღაც პერიოდის შემდეგ იკეტებიან და უბრალოდ ჩვენი თანხები მიდის აერში. დავალიანებები მიდის ვიღაცის ჯიბეში, რომელსაც შემდეგ არც პასუხს თხოვენ, სამწუხაროა, რომ გავამახვილებ ყურადღებას, რომ ამ თანხებზე ყველანაირი გადასახადები, რომლებსაც კარგავთ, გადახდილი გვაქვს სახელმწიფოს წინაშე და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მივმართავ სახელმწიფოს და ეს ვეურთ, ვისაც ხელი ეწიფება ჩვენი დახმარება, რომ უფრო მეტი იფიქრონ, რადგანაც ეს არის საკმაოდ დიდი დარგი, საკმაოდ ბევრი ადამიანი არის დასაქმებული და უფრო მეტი იფიქრეთ, იმიტომ რომ ნამდვილად დაუცველია ბაზარი და ზოგადად, როდესაც ფართოვდებიან ეს პატარ-პატარა რიტეილები იქნება, ეს სუპერმარკეტები და გარკვეულ ქსელს ქმნიან, ალბათ ჯობია რომ მოიკითხოთ ამ ქსელების უკან ვინ დგას და რა ძალა დგას, რომ შემდეგ რაღაც სავალალოდ არ დაატყდეს ჩვენ ქვეყანას. ძალა არა, უბრალოდ ძალა უპასუხისგებლობა არ უნდა იდგეს და შესაბამისად ძალა რო იდგეს რა უჭირს დარწმუნებული ვარ ჯეოჰოლდინგი და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის სხვა წევრები მათ თავკაცთან ერთად გულისხმობ ივაჭყონიას ამ თემას გაცილებით იოლად მოერეოდნენ ძალა რო იყოს აფერისტები არ უნდა იყვნენ მარტივად დილა ადრიან და შესაბამისად პასუხისგებლობაც რეალურად გადის აქ. მადლობა ჯეოჰოლდინგს, დიდი მადლობა სოლომონს სტუმრობისთვის. ივა, წარმატებულ სეზონს გისურვებ კიდევ ერთხელ. დარწმუნებული ვარ რომ ასეც იქნება და კვირაში ერთხელ გაგვანებიურებთ ცხადია სხვა ეთერების გარდა, როგორც უკვე აღვნიშნე, საკმაოდ საინტერესო თემებით. მოკლე რეკლამაზე გავალთ, ვიდრე ივას და მის სტუმარს გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით კვლავ პეკინის გამზირზე ჩატარებული სამუშაოებით და მოძრაობის იმ ახალი სქემით, პრინციპში ახალი არა, დადასტურებული სქემით, რომელზეც გაცამხრივებით პეკინის გამზირისა, რომელზეც ბოლო რამდენიმე დღეა ჩვენ ვსაუბრობთ საქმიანი დილის სტუდიაში. დაგველოდეთ სულ მალე რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ თემას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც გადაცემის თავშივე აღვნიშნეთ თემას, რომელიც უკავშირდება პეკინის გამზირის ახალ სამოძრაო სისტემას, ვუბრუნდებით 15 სექტემბრისათვის პეკინის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა დასრულდეს და წინასწარი ინფორმაციით ქუჩაზე იქნება ცალმხრივი მოძრაობა. ორმხრივი მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის იქნება გადაადგილება აქ შესაძლებელი. თემაზე ბევრი გვისაუბრია და არც ამოგვიწურია პრინციპში ამ დროისათვის, მაგრამ პირდაპირ სტუმართან უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი, იმისთვის რომ მათ მივცეთ საშუალება რომ საკუთარი პოზიციები დააფიქსირონ. სტუდიაში ყავს ეკალალიაშვილი, საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და პირდაპირ ეთერში ჩართვით გვერდება CT ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი მამუკა სალუქვაძე, რომელთანაც დავიწყებ საუბარს. მოგესალმებით ბატონო მამუკა.
თუ გესმით ჩვენ. ბატონო მამკა, თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც პეკინის გაცამხრევებას უკავშირდება. აქვე დავამატებ, რომ გუშინ მერიის სამსახურების წარმომადგენლები ჩვენივე ჯგუფის ეთერებში საქმის გულში აღნიშნავდნენ, რომ თუ არ გაამართლა ამ გადაწყვეტილება, მაშინ ისინი უკან დააბრუნებენ ისევ იმ სისტემას, რომელიც არსებობდა. არგუმენტად კი მოყავთ ასეთი ჩატარებული კვლევა, რომელიც თბილისის მერიამ ჩაატარა, ესახებოდა მოსახლეობის გამოკითხვას და დანარჩენ არგუმენტებთან დაკავშირებით ჯერჯერობით პასუხი არ არის, რა გამოკვლევები ჩატარდა, გამოკვლევებს უფრო მეტად დაკვირვების მეთოდით აპირებენ ისინი, რომ შედეგები მიიღონ. თქვენი შეფასება როგორი არის ამ გადაწყვეტილებას და რამდენად არის საკმარისი მსგავსი მეთოდოლოგიით ასეთი გადაწყვეტილების მიღება? მოგესალმებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თვითონ ეს საკითხი ძალიან დიდი ნებათაღების საგანი გახდა და მეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ არის მთელი რიგი, თქვა არასამთავრობო ორგანიზაციები, არიან სპეციალისტები, რომლებიც ამბობენ, რომ გაცამხრევება არ არის სწორი გადაწყვეტილება და თავიანთი დასაბუთება აქვს ამისი, თუმცა არის მეორე მხარეც, რომელიც ასაბუთებს, რომ ეს ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან კარგი გამოსავალი იყოს იმ მდგომარეობიდან, რაც აქამდე იყო შექმნილი. მე ერთი რამ შემიძლია მოგახსენოთ, რა თქმა უნდა, კვლევა ჭირდება ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, კვლევა არა მხოლოდ მოსახლეობის, იმიტომ რომ მოსახლეობა ბუნებრივია სპეციალისტები არიან და მათ შეიძლება არ იცოდნენ აი ეს სპეციფიური საკითხები, რომლებიც ამ ქუჩის თუ სხვა ქუჩის გაცამხრევებას უკავშირდება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გარკვეული კვლევის ჩატარება, ნაკადების დათვლა, გარკვეული მოდელირება სიტუაციისა, რაც მერია წინასწარ ისე რომ თქვა გზა არ გადაგვეკეთებინა, შესაბამისად არ დაგვევიწროებინა მთლიანად ქუჩა და წინასწარ ცოდნოდა თბილისის მერია. იცით რა არის, ყველაფერი შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ჩანს, ეს მაინც სასწავლო პროცესის დაწყებას უკავშირდება გარკვეულ პროცესებს და ამიტომ იქნა მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, თუმცა კარგია, რომ ამას ტესტირების რეჟიმს უწოდებენ ქალაქ თბილისის მერიაში, იმიტომ რომ ბუნებრივია თავადაც ხდებიან, რომ ამას ყველაფერს გარკვეული კვლევების გარეშე და გარკვეული გამოცდის გარეშე, აი ამ სიტუაციისა შეიძლება რაღაც დიდი მომავალი არ ეწეროს და აქედან გამომდინარე სწორია, რომ ესეთი მიდგომა დაფიქსირდა, თუმცა ეს სწორი მიდგომა აზრი არსებობს ამასთან დაკავშირებით. ბატონო მამუკა, ეს სწორი მიდგომა, როგორც თქვენ ბრძანებთ, ეს სწორი მიდგომა, როგორც რასაც თქვენ ბრძანებთ, შეიძლება მრავალი მილიონი დაუждდეს დედაქალაქის ბიუჯეტს. ან შეიძლებოდა თუ რა ხარჯების მრავალი მილიონი დაუждდებათ. ანუ ბატონო მამუკა, თავად პრინციპი რამდენად სწორია, რომ ვაკეთებდეთ რაღაცას და არ ვიცოდეთ რას. ანუ ვაშენებდეთ შენობას და პოტენციურ მოსახლეებს გზაში ვეკითხებოდეთ, რომ მოდი ესე ხო არ გაუდოთ აქ ტიხარი და მოდი საყრდენი კედელი ეს ხო არ ყოფილიყო ამის მაგივრად. დაახლოებით იგივე შემთხვევასთან გვაქვს, ხო საქმე? ანუ ვაკეთებთ რაღაცას და არ ვიცით რას. არათუ დასაწყისისთვის არ ვიცით რას ვაკეთებთ. თავრდება და ეხლაც არ ვიცით რას ვაკეთებთ. ყოველ შემთხვევაში ოფიციალური წარმომადგენლები ქალაქის ერიდებიან ამაზე საუბარს და რაღაც ჭორად ვიცით რომ აპირებენ რაღაც სამხრივი დატოვონ ქუჩა. თავად ეს პრინციპი მავნეა თუ არა? მე სწორედ ამაზე მოგახსენეთ, მე მგონი პირდაპირ რომ კვლევის გარეშე მსგავსი რამის გაკეთება ალბათ ძალიან საფრთხილო უნდა იყოს და გარკვეულ რისკებს შეიცავს. მე ესე ვფიქრობ, რომ ამას ყველაფერს აი ამგვარ გადაწყვეტილებებს წინ უნდა უსწრებდეს, თუნდაც მრავალმილიონიანი კვლევა და საერთოდ პირდაპირ გეტყვით. ესე ლოკალური გადაწყვეტები ალბათ ვერ გაამართლებს, იმიტომ რომ ვერც ერთმა პრაქტიკულად ვერ გაამართლა გარკვეული კვლევების გარეშე ჩატარებულმა აი ამგვარმა რაღაც პროექტებმა. გმირთა მოედანის ამისი ძალიან კარგი მაგალითი არის, ჩემის აზრით, ეს ჩემი პირადი აზრი არის. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება კვლევა მრავალმილიონიანი იყოს, მაგრამ ძალიან კარგად მივიღოთ სურათი, ნათლად დავინახოთ, თუ რას გამოიწვევს, თქვათ იგივე ერთი ქუჩის გაცამხრევება იქნება, შუქნიშნების დამატება იქნება, გარკვეული ესტაკადის მოწყობა ან აღება, ამას ყველაფერს ძალიან კარგად დაგვანახებს, ან კვანძებში მიმდინარე მოვლენები, ამას ყველაფერს ძალიან კარგად დაგვანახებს, თქვათ ისეთი კვლევა, რომელიც ჩვენ ველოსიპედს ნუ გამოვიგონებთ, ესე ხდება ხოლმე, როგორც ეს არის სატრანსპორტო მოდელირება და სატრანსპორტო მასტერ პლანი. ეს აუცილებლად ჭირდება ქალაქს, მით უმეტეს ერთი ნაბიჯი გადადგმულია, ეს არის ქალაქს აქვს თავისი სატრანსპორტო სტრატეგია. ყოველ შემთხვევაში 2 წლის წინ რამდენადაც მე ვიცი, ამგვარი სტრატეგია დაიდო. არსებობს კიდე ჰაუსჰოლდი, ანუ შინამეურნეობების გამოკითხვა სატრანსპორტო კუთხით და ძალიან კარგი იქნება თუ ამას მიყვება შემდეგ უკვე სატრანსპორტო მოდელირება და სატრანსპორტო მასტერ პლანი. ჩვენ ნათლად ვიცოდეთ ქალაქში ერთი ქუჩის გადაკეტვამ ან ერთი ქუჩის გახსნამ რა შეიძლება გამოიწვიოს სხვა წერტილებში. ეს ჩემი აზრი არის და მე სწორედ ამაზე
ამას გეუბნებით, რომ ამგვარი კვლევა აუცილებელია. სამ დაგემშვიდობებით, ძალიან მოკლედ მინდა რომ მოვისმინო ის ქალაქ გეგმარების გეგმა, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის სტადიაში, ანუ მის დამტკიცება არ მომხდარა, რამდენად ითვალისწინებდა მსგავს გადაწყობას, რომელიც შემოგთავაზა თბილისის მერიამ ცენტრალურ უბანში. უკაცრავად კითხვა ვერ გავიგე თავიდან. ითვალისწინებდა თუ არა თბილისის გეგმის პროექტი, რომელიც ახლა ბოლო სტადიაზე უნდა არა, რა თქმა უნდა. ანუ მსგავსი არ ყოფილა. გასაგები, დიდი მადლობა. მადლობა ბატონო მამუკა. ამგვარ კონკრეტულ გადაწყვეტებს არ გულისხმობს თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. ეს სწორედ იმ პროექტების ფარგლებში უნდა მოხდეს, რაზეც მე გესაუბრე. სატრანსპორტო მოდელირება და მასტერ პლანი. მადლობა. მამუკა სალუქვაძეს, CT ინსტიტუტის ხელმძღვანელი და ერთ-ერთი დირექტორი და ეკა ალალიაშვილთან ვაგრძელებთ საუბარს. იგი ჩვენთან ერთად არის, როგორც ეს უკვე დაანონსა ანამ, საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე. ეკა, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ და ესეთი კითხვა. ჩვენ აკვირიების განმავლობაში ვიღებდით ინფორმაციას, რომ აღნიშნული საკითხი იხილებოდა არასამთავრობო სექტორში. მიღმა იმისა, რომ თქვენ საკმაოდ ტირაჟირებული ბრძანდებით მედიის მიერ და თქვენი ორგანიზაცია მოკლედ მარტივი კითხვა. ესწრებოდი თუ არა ამგვარ შეხვედრებს მერიაში და იყო თუ არა ესეთი საჯარო განხილვები ამ თემაზე გულისხმობ პეკინის გამცემხრებებას. დილამშვიდობისა. ეს აბსოლუტურად ეთანხმება ბატონ მამუკას და პრინციპში ჩემი სათქმელი ძირითადად მან თქვა და ვიზიარებ აბსოლუტურად მის პოზიციას. როდესაც მსგავსი გადაწყვეტილებები ხდება, უნდა იყოს სერიოზული შესწავლა ამ უბნების აქ მხოლოდ პეკინზე ხო არ არის საუბარი, პეკინის გაცალმხრივება სხვა ქუჩებზეც გავლენას ახდენს. როდესაც საუბარი არის აი ამ ტიპის გადაწყვეტილებებზე, უნდა ვთქვათ, რატო ხდება, თუ ეს საცობების გამო იყო მხოლოდ გამონაბოლქვის თუ ხმაურის შემცირების გამო, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ აი ამ კონკრეტული გადაწყვეტილებით ჩვენ მივიღებთ ნაკლებ ხმაურს, გამონაბოლქვის მხრივ ნაკლებ ვთქვათ დაბინძურებას და ასე შემდეგ. მაგრამ და ამისთვის ჩატარებულიყო კვლევა. დიახ, კვლევა და ამისთვის საჭირო იყო კონსულტაციები, დიახ, არა მხოლოდ არასამთავრობო სექტორთან, არამედ იმ სპეციალისტებთან, თუნდაც მოწვეულ უცხოელ ექსპერტებთან, რომლებიც უკვე 20 წლით გვისწრებენ ჩვენ და იმ ნაკადების დათვლა არის ეს თუ მოდელირება, რომელზეც ვსაუბრობთ, მათ ძალიან კარგად იციან, ბევრად კარგად, ვიდრე ჯერჯერობით საქართველოში ხდება, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო აქ ჩართული იყვნენ ნამდვილად სპეციალისტები ამ საკითხის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მსგავსი ჩვენ ვითხოვდით, ის კი არა რომ თქვათ, ეს მიმდინარე არამედ ბოლო მომენტამდე სანამ იქნებოდა მიღებული გადაწყვეტილება ეს სამხრივი იყოს თუ ორმხრივი, აგვისტოს ბოლომდე ჩვენ კიდე ველოდით, რომ რაღაც შეხვედრა იქნებოდა სამოქალაქო სექტორთან, მაგრამ გამომდინარე იქიდან ჩვენ ახლა ხვდებით, რადგან არ იყო ჯერ საბოლოოდ გადაწყვეტილება მიღებული და არ იყო ის არგუმენტები, რომლითაც შეკითხვის პასუხი გაეცემოდა, ამიტომ ეს შეხვედრა ვერ შედგა. მე ძალიან შეეშინდა კითხვების როდესაც პასუხი არ არის და ჩამოყალიბებული პოზიცია, ბუნებრივია, არ აქვს აზრი უკვე ასეთ შეხვედრას. თან ტყუია, რომ ჩვენთან იძახიან, რომ კონსულტაციები გქონდა. დილით ეთერში გუშინ მოვისმინეთ თბილისის ვიცემერისგან, რომ გადაწყვეტილება არ არის, გუშინ წინაც მოვისმინეთ და ზედიზედ ორჯერ და რამდენიმე საათში ითქვა, რომ გადაწყვეტილება მიღებულია. ანუ ამ დროს ჩდება შტაბ-ჭრება წინა სეზონის ბოლოსაც კი, ანუ აი პირველივე დღიდან რაც ეს იდეა გაჩნდა და სიმართლე გითხრათ მე პირადად ეს პირველად გაჩნდა ჩემთვის ეს იდეა სოციალურ ქსელში და რატომაც მქონდა შტაბ-ჭრება, რომ სოციალური ქსელიდან ატაცებულ იდეას უფრო გავდა, ვიდრე გრევამდე იდეას, მაგრამ სხვა მიმართულება მაინტერესებს. ბატონმა მამუკა მახსენეთ კვლევები და ის პროექტი, რომელიც 2 წელს წინ არსებობდა. მაშინ, როდესაც სააკადის მოედანზე მოძრაობა შეცვალეს. მაშინ ითქვა, მათ შორის თბილისის მერის წარმომადგენლების მხრიდან, რომ კვლევა ჩატარებული იყო მთლიან კოსტავას გამზირზე და ასევე აჭარის წინ წრის არსებობის აუცილებლობასთან დაკავშირებით იყო რეკომენდაციები გაცემული. ამ კვლევისთვის მაშინ დაიხარჯა ძალიან ბევრი დაიხარჯა სააკადის მოედნის გადაკეთებისთვის. დღეს კვლევის გარეშე ვცვლით აბსოლუტურად ამ რაიონში მოძრაობას და აღმოჩნდა, რომ ის დახარჯული თანხებით წყალში გადაყრილია, შედეგი ამის არ ვიცით და კვლევა საერთოდ არ ჩატარებულა. აი, რა პასუხი იყო მერიისგან, როდესაც თხოვდით და უბრალოდ უარს ამბობდნენ? საბოლოო ჯამში, აი, ბოლო მომენტამდე არ იყო ეს გადაწყვეტილება, ანუ 40-60-ზე აი ესეთი პასუხი იყო, რომ გადაწყვეტილება გაცალმხრივებაზე არ არის, თუმცა ჩვენ ხედავდით, რომ პროცესები მიმდინარეობდა აქეთკენ. ასევე იყო ის პასუხი, რომელიც გუშინაც ოფიციალურად მოვისმინეთ, რომ თუ არ გაამართლებს გადავა
დავავალთ ამ თქვათ იგივე ძველ რეჟიმს დავუბრუნდებით, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ უკვე ინფრასტრუქტურულად იქ ველობილიკები გაჩნდათ, დავიწროვდა ეს ქუჩა და ასევე მოითხოვს გარკვეულ თქვათ ისევ ინფრასტრუქტურის გადაკეთებას თუ თქვათ გაორფრევ და მე ძალიან გულშემატკივრობ, რომ ამ პროექტმა გაამართლოს მეწფელად, იმიტომ რომ ძალიან დიდი რესურსი ჩაიდო და აღარ გვინდა ჩვენ ახლა რაღაცების კვლავ დანახარჯების გაწევა. არცაცობები ერთადერთი შეკითხვა ჩვენ რატო დავსვით იყო ის, რომ როდესაც აი ეს ფართე ქუჩას აძლევ ავტომობილს, იქ ილახება უკვე ფეხით მოსიარულის უსაფრთხოება, უფლება გამონაბოლქვ იმატებს და ასე შემდეგ. ერთადერთი ჩვენ ამის გვეშინია, თორე ცვლილებების პირიქით და ღიავართ ცვლილებებისთვის, მაგრამ როცა ვაკეთებთ ეს ხო, ანუ რამე ახალს არ ვამბობ, ანუ ვინც ოდნავ მაინც ინტერესდება, ანუ ქალაქით, ყველა მიცის, რომ სამხრივი ქუჩების გარშემო ორივე მხარეს ვერ იქნება, ანუ სიცოცხლე კვდება, ანუ კომერციულ სიცოცხლეზე ვამბობ. ანუ პეკინის რომელიღაცა მხარე ეხლა დარჩება, იქ მაღაზიები, ხო, ემსხვერპლება. ანუ ვაჭრობა შემცირდება იქ მარტივად რო ვთქვათ, ну რაც ხდება ვაჟაზე, რაც ხდება მელიქიშვილზე, ანუ ეს ხო აქსიომაა რა, ანუ არ არის ეს არაფერი საკვლევი და ასე შემდეგ. ანუ ამ მიმართულებით რა შედეგებს ველოდებით? თუ ეს ამოქმედდა და ესე დარჩა. ამ რისკს იზიარებთ? რა თქმა უნდა, ვიზიარებთ. მე ერთ მცირე მაგალითსაც მოგიყვანთ, რამდენიმე წლის წინ აი ნიუ-იორკში ვერ შევედრებით ნამდვილად, მაგრამ ეს ძალიან კაფიო და გაბედული გადაწყვეტილება იქ მიღებული ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან. იქ მართლა დროებით გაკეთდა 6 თვით. ნუ ახლა ეს ბუნებრივია კვლევებზე დაფუძნებით, მაგრამ აქ გზა მანქანებისთვის კი არ იქნა მიცემული, არამედ ქვეითებისთვის გადაიკეტა, მხოლოდ ფეხით მოსიარულეთათვის და თუ 2011 წლის შემდეგ ნამყოფები ხართ ნიუ-იორკში, ნახავდით, რომ რაღაც კვერივით არის მანჰეტენზე გაკეთებული და ამან გაზარდა ვაჭრობა სხვათა შორის 40-50%. მაგალითზე გააკეთეს. გაზარდა და ჩვენ კი არ ვსაუბრობთ ამ საკითხებზე, თქვათ იქ მიდამოებში რა გაუმჯობესდება ვაჭრობის კუთხით, კონკრეტულად ახლა ვთქვათ ამაზე ვართ მიმართული უსაფრთხოების და ვთქვათ გამონაბოლქვის კუთხით, მაგრამ ეს ვაჭრობაც არანაკლებ მნიშვნელოვანი სეგმენტია თუნდაც იმ მოსახლეობისთვის, იმ დასაქმებული ადამიანებისთვის, ვინც ირგვლივ არის. დიახ. ამიტომ ბუნებრივი ამასაც დარტყმა მიადგება. გამოსავალი არის ველით შედეგი. მათი ექსპერიმენტი. ჩვენ ველით დიახ, წინასწარ ვერ ვიტყვი, ძალიან ბევრს აინტერესებს, კარგია ეს თუ ცუდი. გულშემატკივრობთ, გვინდა რომ კარგი იყოს და შეიძლება ბევრი ავტომობილი გავიდეს, მაგრამ იმის გამო რომ საცობები თუ არ იქნა, ვთქვათ, გამონაბოლქვი შემცირდეს, ხმაური შემცირდეს, ძალიან ოპტიმისტურად მინდა ვიყო განწყობილი, მაგრამ უნდა დავაკვირდეთ, წინასწარ ვერ ვიტყვით. პროგნოზირება ცოტა ნაადრევია, გაამართლებს თუ არა. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მერიამ ძალიან დიდი ტვირთი და პასუხისმგებლობა აიღო თავის თავზე, თუ არ გაამართლა ამ პროექტმა, მოუწევს ძალიან ისეთი პასუხის გაცემა აი ამ გადაწყვეტილებაზე და თუმცა ზარალს ვერ ანაზღავ, ანუ ვიღებ იმ ზარალს, რომელიც დავხარჯეთ, კიდე ინდუსტრიები იღებენ გარშემო, რომლებიც არიან ისინი აუცილებლად ზარალს თუ ცალმხრივი იქნება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ასე ხდება. ნიუ-იორკის მაგალითი რაც ვთქვით, ბარსელონას სუპერ ბლოკებიც ამ პრინციპით არის გაკეთებული, რომ ამ ბლოკის შიგნით მოძრაობა არ არის და გარედან და ხდება ახალი მიზიდულობის ცენტრი, როგორც ტურისტებისთვის და იქ ინდუსტრია ცოცხლდება, იმიტომ რომ ადამიანები ფეხით რომ მოძრაობს, კონტაქტი აქვს მეტი გარემოსთან. ჩვენთან ახლა იმ ქალაქ გეგმარებაზე, ამ ველობილიკებზე ისე ჩდაბეჭდილება მრჩება, რომ ქალაქს ვაშენებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად მალე მივიდეთ A წერტილიდან B წერტილამდე. რამდენიც სწორია თავად ეს პრინციპი ქალაქ გეგმარების, რომ ქალაქი იყოს მანქანებისთვის. უბრალოდ იმ მარტივი ამოცანით, რომ მალე მივიდეთ საიდან საბურთალოდან რუსთაველზე მოხვდეთ მალე სიტყვაზე. ეს არის ძალიან დიდი ტკივილი ჩვენი, რომ ჯერ კიდევ თქვათ მანქანებს უთმობთ გზას და შედარებით ნაკლები არის თქვათ ადამიანის ფაქტორი გათვალისწინებული, მუდმივად ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მეორე მომენტი არის ჩვენს ქალაქს დიდი პრობლემა აქვს ქალაქ გეგმარების კუთხით და ამას ერთიანი ხედვა მჭირდება პრინციპში, რაც ჯერჯერობით ნამდვილად არ გაგვაჩნია. რაც შეეხება ველობილიკებს, სწორი შენიშვნა არის, რომ ეს არის მხოლოდ ფრაგმენტულად ერთ მონაკვეთზე პეკინზე და ლოგიკურად იბადება კითხვა, მე სად მივდივართ, მაგრამ შეიძლება რაღაც პოზიტიურადაც შევხედოთ, რომ ტენდენცია დაიწყო და ვთქვათ, ველობილიკები თუ რამდენიმე წლის წინ საერთოდ არც იყო ხსენება ამ ტრანსპორტის, უკვე ნელ-ნელა შემოდის, ვთქვათ, აი ამ სივრცეს იკავებს და რაღაც ახალისება ხდება. მაგრამ მეორე მხრივ საფრთხე არ არის, რომ სიტყვაზე თუ არ არსებობს, ასე ვთქვათ,
ქსელი, ანუ ქალაქში სამოძრაო ქსელი ველოსიპედებით, ანუ და არის მარტო ორ ქუჩაზე, პირიქით გულის აცრუება მოყვება ამას, ქალაქი ნახავს, რომ აი გვაქვს ამხელა ველობილიკი, მაგრამ აი ხალხი არ გადაესხდა ველოსიპედზე და პირიქით მოძრაობა უფრო გაჭირდა, იმიტომ რომ მანქანებისთვის ბევრი გზა აღარ დარჩა და გულაცრუება და ის საფრთხე, რომ მომავალში ეს იდეა აღარ განხორციელდება მთელი ქალაქის მასშტაბით. არსებობს ხო ეს რისკიც? ბუნებრივი არსებობს, როდესაც ადამიანს ვეუბნებით, რომ გადმოჯექი, მას ლოგიკურად უნდა მივცეთ ის გზა, ველობილიკი, რომლითაც გარკვეულ წერტილამდე მივა. ამიტომ ისევ და ის თქვენი ეთერის მეშვეობით მოუწოდებდი ჩვენს ხელისუფლებას, რომ როდესაც რაღაცას დავიწყებთ, თუნდაც შემდეგ რაღაც გეგმა მაინც იყოს იმისა, რომ ვიცოდეთ ეს რავადებში განხორციელდება და ლოგიკური დასასრული ქონდეს. მადლობა ეკალალიაშვილ, საქართველოს ალიანსის უსაფრთხოების გზისთვის გამგეობის თავმჯდომარეს დავასრულოთ საქმიანი დილა მასთან ერთად. თუმცა მას აუცილებლად უახლოეს დღეებში შევხვდებით. კი, ცხადია და უფრო მეტი დეტალური დებატი გვექნება ამ თემაზე. ამბები გვექნება წინ. და საინტერესო ღონისძიება, ნამდვილად დარწმუნებული ვარ, ქალების ნარატივი ამ თემით დაინტერესდება, რომელიც სულ რამდენიმე წუთში კონსალაღიზესთან ერთად შემოვარდება TV პირველის ეთერზე. ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთს.